საღამოშვიდობისა საარჩევნო დებატები საზოგადოებრივ მაუწყებელზე გრძელდება. დღეს ქართულ მედია სივრცეში და საქართველოში პირველად წარმოგიდგენთ კვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო სიების პირველ ნომრებს შორის დებატებს, რომელსაც მე ეკა მიშველაძე წავიყვან. დებატები ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო USAID-ის დაფინანსებითა და საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდ IFS-ის ხელშეწყობით ხორციელდება. შეგახსენებთ, რომ 9 სექტემბერს თქვენ უკვე გქონდათ საშუალება მოგესმინათ კვალიფიციური პოლიტიკური პარტიების მიერ დასახელებული პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებისთვის. დღეს კი ეს სტუდია ამავე სუბიექტების საარჩევნო სიის პირველ ნომრებს ეთმობა. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, რომელთაც იმ რიგითობის მიხედვით დავასახელებ, რომელიც მათ 1 საათის წინ წილისყრით მიენიჭათ. ნომერი პირველი კახა კალაძე, კოალიცია ქართული ოცნება. ნომერი 2 გიორგი თარგამაძე, ქრისტიან დემოკრატიული გაერთიანება. ნომერი 3 დავით ბაქრაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ნომერი 4 შალვა ნათელაშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტია. ახლა კი კიდევ ერთხელ იმ წესების შესახებ, რომლის მიხედვითაც დებატები წარიმართება. ეს წესები საარჩევნო სისტემათა საერთაშორისო ფონდის ექსპერტების მიერ საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით შემუშავდა და ყველა მონაწილესთან წინასწარ შეთანხმებულია. თითოეული კანდიდატის შესავალი სიტყვის, პასუხებისა და დასკვნითი გამოსვლების რიგითობა წილისყრის შედეგად განისაზღვრა. კანდიდატებს მისასალმებელი სიტყვისათვის აქვთ 2 წუთი, რის შემდეგაც მე მათ შეკითხვებს დავუსვამ. ყოველ მათგანს კითხვაზე პასუხის გასაცემად 3 წუთი ეძლევა. სულ ჩემმა სტუმრებმა რიგრიგობით და ეტაპობრივად 4 კითხვას უნდა უპასუხონ. პასუხის შემდეგ კანდიდატებს დამატებით კიდევ თითო წუთი კომენტარებისთვის ექნებათ. ყოველ შეკითხვაზე იცვლება პასუხის გაცემის რიგითობა უკვე მინიჭებული ნომრის მიხედვით და ყველა კანდიდატს მიეცემა საშუალება იყოს პირველი ამა თუ იმ პასუხის დროს. და ბოლოს შეკითხვებისა და კომენტარებისათვის განსაზღვრული დროის ამოწურვის შემდეგ კანდიდატებს ეძლევათ კიდევ 2 წუთი დასკვნითი შემაჯამებელი სიტყვისათვის. დროის ათვლა მოხდება წამზომზე, რომელიც კანდიდატებს ჯერ მიანიშნებს, რომ მათთვის განკუთვნილი დროის ამოწურვამდე 10 წამი რჩება, ბოლოს კი გაიჟღერებს დასრულების სიგნალი და მოპასუხეს მიკროფონი გაეთიშება, მე კი საპასუხოდ უკვე შემდეგ კანდიდატს მოვიწვევ. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე კანდიდატმა მოპასუხეს შეაწყვეტინა, მას მოაკლდება დაკარგული დრო და ეს დრო დაემატება მოპასუხეს. დებატებისათვის კითხვების შერჩევა მოხდა ავტორიტეტული საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციების მიერ საქართველოში ჩატარებული სოციოლოგიური კვლევების შედეგად ქვეყნის მოსახლეობის მხრიდან დასახელებული ყველაზე აქტუალური თემებისა და მედია საშუალებების მიერ გამოგზავნილი შეკითხვების საფუძველზე. ესენია სოციალური თემატიკა, განათლება, ეთნიკური უმცირესობების პრობლემატიკა და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. ჩემთვისაც და დებატებში მონაწილეებისთვისაც ის 4 შეკითხვა, რომელსაც დღეს დავსვავ, დებატების დაწყებამდე მხოლოდ 48 საათით ადრე გახდა ცნობილი. აქვე გეტყვით, რომ გადაცემის ნახვა პირდაპირ ეთერში პარალელურად საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზეც შეგიძლიათ. ონლაინ რეჟიმში დებატების მიმდინარეობაზე თვალყურის დევნება კი შესაძლებელია მაუწყებლის საიტზე 1tv.gr და Facebook-ის მაუწყებლის გვერდზე. ახლა კი მე ვუბრუნდები დებატების მონაწილეებს და ვიწყებთ მისასალმებელ გამოსვლებს. ბატონებო, მოგესალმებით. თქვენ უკვე გააქვთ საშუალება, რომ მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს, რისთვისაც თითოეულ თქვენგანს აქვს 2 წუთი და ეს თქვენ უკვე იცით. შესავალი სიტყვის უფლება წილისყრის შედეგად გამოვლენილ ნომერ პირველ კანდიდატს ენიჭება და ეს გახლავთ კახა კალაძე. ბატონო კახა, თქვენ გაქვთ 2 წუთი, მიმართეთ ამომრჩეველს, გთხოვთ დაიწყოთ. მოგესალმებით. მივესალმები მთელს საქართველოს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დებატების ორგანიზატორებს, რომ მომეცა საშუალება მიმართო ჩემი ქვეყნის მოსახლეობას. ჩემთვის ეს პოლიტიკაში პირველი ნაბიჯებია და შეიძლება არ ვიყო გაწაფული დებატებში ისე როგორც ჩემი ოპონენტები, თუმცა რასაც გეტყვით, ყველაფერი გულიდან ამოღებული სიტყვები იქნება. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ წარმოვადგენ ქართულ ოცნებას, პოლიტიკურ ძალას, რომელმაც ძალიან ბევრ გამოცდას, დარტყმას, ძალადობას, რეპრესიებს გაუძლო, მაგრამ ყველა ის სიზნელის ბარიერი გადაახადა და დღეს დგას აქ, რათა მოგმართოთ თქვენ, გაგიზიაროთ გეგმა, თუ როგორი იქნება ხვალინდელი დღე ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების მომავლისა. მე მინდა იყოთ დარწმუნებული ერთ რამეში, რომ ქართული ოცნება ბოლომდე თითეული ქართველის, თითეული ქართველი ოჯახის გვერდით იდგება. ამ კოალიციას ხელმძღვანელობს ადამიანი ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის. მე არ დავიწყებ იმის ჩამოთვლას, თუ რა აქვს ამ ადამიანს გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა ყველას მოუწოდო, ყურადღებით მოусმინოთ ყველა აქ წარდგენილ ადამიანს და კარგად დაწონოთ, თუ ვინ იმსახურებს ჩავაბაროთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყნის მომავალი, ჩვენი შვილების, ჩვენი ოჯახების ბედი. კარგად გავიხსენოთ ბოლო 9 წელი, რა გაკეთდა, რა შესრულდა იმ დიდი დაპირებისა, რასაც პირდებოდა პარტია, რომელიც ხელისუფლებაში იყო აქამდე.
გახდათ თქვენი ცხოვრება ისეთი, როგორცაც 9 წლის წინ პირდებოდნენ. გახდით იმ კეთილდღეობის მონაწილე, რომელიც არსეულ სხვად გაინაწილა ადამიანების პატარა ჯგუფმა. ქართული ოცნების მხარდაჭერა ნიშნავს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების მომავლის მხარდაჭერას. თქვენი დრო თითქმის ამოიწურა, აი ეხლა კი ნამდვილად ამოიწურა, უკვე ბატონო კახა და ბატონი გიორგი იქნება შემდეგი, ვინც 2 წუთს გამოიყენებს იმისათვის, რომ ამორჩეველს მიესალმოს, გთხოვთ დაიწყეთ. ეკა გამარჯობა, მივესალმები უზარმაზარ აუდიტორიას, რომელიც ინტერესით უცქერის დღეს ამ დებატებს, მივესალმები ჩემს ოპონენტებს. ამ ბოლო 4 თვის განმავლობაში მხოლოდ მე 400-ზე მეტი შეხვედრა ჩავატარე საქართველოს სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში. ასეულობით ამ ათასობით ადამიანთან შეხვედრის დროს, იმ ადამიანებთან საუბრების დროს, სადაც მე პატარა სოფლებსა თუ ქალაქებში, მათი ჭერქვეშ, ქართველებთან თუ არაქართველებთან სხვათა შორის ღამეს ვათევდი, ყველა საფიქრალი მიმართულია იქითკენ, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, აღმოიფხვრას ის უსამართლობა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტ სააკაშვილის და მისი წარმომადგენლების მხრიდან მთელ საქართველოში ამ 8-9 წლის განმავლობაში დაინერგა, რომ ქვეყანაში რამენერად დავამარცხოთ სიღარიბე, სიღატაკე, რომლის მთავარი მიზეზიც არის მასობრივი დაუსაქმებლობა. და ის ვითარება, რომელიც დღეს არის ქვეყანაში, ჩვენს რეგიონში არსებული სიტუაციის გათვალისწინებით კიდევ უფრო მეტად მძიმდება. ამიტომ მე თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ რის თაობაზე ჩვენ დღეს ვიღებთ გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება არ უკავშირდება მხოლოდ სამართლიან ტარიფებს, არ უკავშირდება ჩვენს ქვეყანაში კეთილდღეობის დონის ამაღლებას. ეს გადაწყვეტილება უკავშირდება იმ უზარმაზარ გამოწვევებს, რომელიც აქვს ქვეყანას ახლო აღმოსავლეთი, ჩრდილოეთ კავკასიაში ფაქტობრივად ომი მიმდინარეობს, ირანთან დაკავშირებით ვითარება კიდევ უფრო მეტად იძაბება, აგერ ჩვენს ჩრდილოეთით უზარმაზარი სამხედრო წვრთნები მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანას და არც ერთ ჩვენგანს. არ გვაქვს იმის ფუფუნება და უფლება, რომ მთელი ჩვენი ეროვნული ენერგია, მთელი ჩვენი რესურსები ქართველებმა ერთმანეთთან შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებაში და ბატალიებში დავხარჯოთ. ჩვენ გვჭირდება გვყავდეს ქმედუნარიანი მთავრობა, რომელიც იმსახურებს მთელი საზოგადოების ნდობას და ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ არჩევნები, რომელიც გაიმართება 1 ოქტომბერს, ჩამოაყალიბებს არა მხოლოდ ახალ ქართულ პარლამენტს, არამედ საფუძველს ჩაუყრის ახალ ქართულ მთავრობას, რომელმაც უნდა მოაგვაროს ქვეყანაში სამართლიანი ტარიფების პრობლემა და საფუძველი ჩაუყაროს ქვეყნის გაერთიანებას. დიდი მადლობა, ბატონი დავითი იქნება შემდეგი, ვინც ამომრჩეველს მიმართავს, დაიწყეთ ბატონო დავით 2 წუთი გაქვთ. საღამომშვიდობის, მოგესალმებით ეკა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში ბუნებრივია მადლობას უხდი საზოგადოებრივ მაუწყებელს ამ დებატების ორგანიზებისთვის და ასევე მივესალმები იმ ფაქტს, რომ პირველი დებატისგან განსხვავებით დღეს 4-ვე პოლიტიკური პარტია მონაწილეობს ამ ფორმატში. თავარი კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გავცეთ და რომელიც ყველას აწუხებთ, გახლავთ ის, თუ როგორ მოუტანოთ ქვეყნის განვითარებით მიღებული მეტი სარგებელი მეტ ქართულ ოჯახს. ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ დღეს საქართველოს უკეთესი ქვეყანაა, ვიდრე იყო 8 წლის წინ. ჩვენ შევძელით ერთად დაგვემარცხებია კრიმინალი, სიბნელე, კორუფცია. დღეს საქართველოში ჩამოდის მეტი ინვესტორი და მეტი ტურისტი. მაგრამ იმასაც ძალიან კარგად ვხედავთ, რომ დღეს საქართველოში ბევრ ადამიანს უჭირს. სწორედ ამიტომ ნაციონალური მოძრაობის გეგმა მოუტანოთ მეტი სარგებელი ხალხს. ჩვენ თავარი პრობლემა ჩვენთვის გახლავთ უმუშევრობის დაძლევა. ჩვენ დავძლევთ უმუშევრობას და წელში გავტეხავთ მას სწორედ ისე, როგორც წინა წლებში მოვახერხეთ კრიმინალის დაძლევა და წელში გატეხვა. ამას გავაკეთებთ თითოეული უმუშევრისთვის მეტი დახმარებით, ახალი სამუშაო ადგილების შექმნით და ადამიანების გადამზადებით. ჩვენ გავაგრძელებთ ჯანდაცვის რეფორმას, რომ ჯანდაცვა იყოს უფრო ხელმისაწვდომი და უკვე გაისად 3 მილიონი ადამიანი ამ ქვეყანაში ისარგებლებს სახელმწიფო დაზღვევით. ჩვენ თითოეულ ოჯახს დაურიგებთ 1000 ლარიან ვაუჩერს, რომელიც მათ დაეხმარებათ მაღალ ფასებთან და ყოველდღიურ სირთულეებთან ბრძოლაში. და ბოლოს ჩვენ დავეხმარებით საქართველოს ხერხემალს და გულს, ქართულ სოფელს. ჩვენ დავეხმარებით ქართულ გლეხს, ახალი ტექნოლოგიებით, 500 ახალი გადამამუშავებელი საწარმოთი, ახალი საირიგაციო სისტემებით, რომელიც მორწყავს 90,000 ახალ ჰექტარს. რა თქმა უნდა, ჩვენმა მთავრობამ ვერ შეძლო მოეგვარებია ყველა პრობლემა. შეიძლება პრობლემები მომავალშიც დარჩეს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ჩვენ გვაქვს გეგმა, რომელიც ორიენტირებულია მომავალზე, რომელიც წაიყვანს ქვეყანას წინ და მოუტანს მეტ სარგებელს ხალხს. დიდი მადლობა, ბატონო დავით და ბატონი შალვა ნათელაშვილი იქნება შემდეგი, ვინც მიმართავს ამორჩეველს, გთხოვთ 2 წუთი გაქვთ. მოგეხსენებათ, სალამი ირანული სიტყვაა და ამიტომ ამ ტერმინს მე არ ვცნობ.
გისურვებთ ქართულ გამარჯვებას, ქართულად გახარებას და ბედნიერებას. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უკვე მეორე კვირა სრულიად საქართველოს და მთელი მსოფლიო, ვინც დაინტერესებულია ჩვენი ბედით და ძალიან ბევრია ასეთი, მოწმე გახდა თუ როგორ ეფარებიან პრეზიდენტი სააკაშვილი და ივანიშვილი საკუთარი თანამებრძოლების ზურგს, როგორ ამბობენ უარს დებატებზე, სიმართლის მოსმენაზე, როგორ არიან მიკუნჭული თავის საცხოვრისში, როგორ დადის პრეზიდენტი შლეგიანივით საქართველოს მინდორველებში და ხალხს ისედაც უმწარებს გამწარებულ ცხოვრებას, იძულებით მიყავს საბიუჯეტო მუშაკები, ბიზნესმენები, შერეღებული ძალები, პოლიციის გადაცმული მუშაკები, ეგრეთ წოდებულ შეხვედრაზე, აკროვინებს სტაჟსა, ქმნის ფანფარონულ სიტუაციას, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ გულს ვერ შეცვლის ადამიანებისას. ადამიანების გული ჩვენი ხალხის სული ამბობს, წადი, მოგცვიდი. ისევე როგორც ჩვენ გაგვაცვიფრა ამ დღეებში ბატონმა ივანიშვილმა, რომელმაც გააკეთა ორიგინალური განცხადებები მის თაობაზე, რომ თურმე ის უნდა იყოს ბუდა, არჩევნების მერე პოლიტიკიდან წავა, ჯერ ერთი არ მოსულა პოლიტიკაში და გურნა წავიდეს, სადაც არ მოსულა, რომ თურმე ის შექმნის თავის ოპოზიციას, ხელისუფლება ხო უკვე ხელში აქვს, ოპოზიცია ხო არ გაუხლეჭია და დაუშლია და მთელი ერი გაერთიანა, ხო? და რომ თითქოს და საერთაშორისო ორგანიზაციების აღიარების შემთხვევაში ისიც დაეთანხმება არჩევნების შედეგებს. ამ დროს მან ძალიან კარგად იცის, სააკაშვილთან ერთად აყალბებდა ის არჩევნებს, რომ ეუთო და მთელი უცხოელი კუდები ყოველთვის ადასტურებენ გაყალბებული არჩევნების შედეგებს და სწორედ მათმა დასტურმა დაგუყვა და დაუაქცია. ეს ძალიან კარგად იცის ივანიშვილმა, მაგრამ კიდევ აცხადებს იმას, რომ თურმე აღიარებს ეუთოს აღიარებულ არჩევნებს. სახეზე გვაქვს ისტორიული ტყუილი, ისტორიული მარაზმი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დასრულდა თქვენი დრო. ბატონო შალვა, არ ესმის უკვე მაყურებელს თქვენი, როდესაც არის სიგნალი, თქვენ იცით რომ თქვენი მიკროფონები ითიშება, ასე რომ უკვე გადავდივართ შეკითხვებზე, თქვენ იცით რომ მე დავსვავ სულ 4 შეკითხვას და რიგითობა წილისყრის შედეგად როგორც იყო და ასევე ჩვენი წესების მიხედვით, რა თქმა უნდა, ვიცავთ ამ რიგითობას და პირველ შეკითხვაზე პირველი პასუხის უფლება აქვს გიორგი თარგამაძეს. ბატონო გიორგი, მომისმინეთ ყურადღებით, თქვენ გაქვთ 3 წუთი იმისათვის რომ უპასუხოთ ამ შეკითხვას. შეკითხვა კი შემდეგნაირად ჟღერს. როგორია თქვენი პარტიის სტრატეგია სოციალური პრობლემების დასაძლევად? კერძოდ, რას გეგმავთ ჯანმრთელობის დაზღვევის, პენსიებისა და დასაქმების კუთხით? დაიწყეთ. მადლობ. საერთოდ ყველა ახალი სოციალური ვალდებულების გასტუმრება სჭირდება ფული ბიუჯეტში და სჭირდება ოჯახების შემოსავლის ზრდა. ამიტომ მთელი ჩვენი სტრატეგია მიმართულებით სწორედაც რომ ორიენტირებული არის ქვეყანაში სამართლიანი ტარიფების დამკვიდრების მეშვეობით, მოსახლეობის ხარჯების შემცირებაზე და მეორეს მხრივ ეკონომიკის წახალისებაზე, რომელიც შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს და ხალხს გაუჩნდება შემოსავალი. ოჯახს გაუჩნდება შემოსავალი და არ იქნება დამოკიდებული მხოლოდ სახელმწიფოს ან ქველმოქმედების შემწეობაზე. ნაცმოძრაობისაგან განსხვავებით, ჩვენ თქვენი ფულის გაფანტვას არ ვაპირებთ უპრაგონოთ და სხვათა შორის ეს არჩევნები ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესო არჩევანი იქნება. მე მინდა მიმართო მეოჯახეებს, დედებს, მამებს, ბებიებს, ბაბუებს, სხვათა შორის იმ ახალგაზრდებს, რომლებიც თავიანთ მომავალს გეგმავენ და დაუგეგმავად არ აკეთებენ არაფერს. ავიღოთ ორი კონკრეტული მაგალითი. პირველი მაგალითი უკავშირდება ლაზიკას მშენებლობას. ზოგადად ქვეყანაში ახალი ქალაქების მშენებლობის საწინააღმდეგო არავის აქვს, მაგრამ თქვენ რომ გქონდეთ ფული და ეს ჩვენი საერთო ფულია და არც სააკაშვილს, არც ბატონ ბაქრაძეს, არც სხვებს საკუთარი ოჯახებიდან ეს ფული არ მოაქვთ. 1 მილიარდი ლაზიკის ასაშენებლად. ჭაობში დასაბანდებლად უფრო გემეტებად, გაურკვეველი მომავლით, გაურკვეველი პერსპექტივით, გაურკვეველი ფუნქციით, თუ ამ 1 მილიარდით ჩვენ რომ გამოვისყიდოთ დღესვე ქართული ენერგეტიკა, დავაწესოთ სამართლიანი ტარიფები, რუსებს გამოვართვათ ის, რაც ქართულ ხალხს ეკუთვნით, ამოვიღოთ მოგების და ინვესტიციის კომპონენტი, მომენტალურად გავაიაფოთ ტარიფები, ამით მივცეთ ჩვება ჩვენს მოსახლეობას ქვითრის გადასახადში, კომუნალური გადასახადების სახით და ქართულ ბიზნესს მივცეთ შესაძლებლობა აწარმოოს კონკურენტუნარიანი პროდუქცია, ანუ დასაქმდეთ. რა მიმართულებით გააკეთებდით არჩევანს? ეს ბიუჯეტი არის თქვენი ბიუჯეტი, ეს არჩევნებიც თქვენი გადასაწყვეტი არის, რომელი მთავრობა აიღებს ხელში ამ გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას. მეორე მაგალითი, ასევე მილიარდთან დაკავშირებით. ბატონ ბაქრაძეს მოტანილი აქვს მათი პროგრამა საარჩევნო, რომელზეც ალბათ დარწმუნებული ვარ, ბევრს ილაპარაკებს, რომ 1000 ლარიან ვაუჩერს მოგცემენ 4 წლის განმავლობაში. ეს არის თვეში თითო ოჯახზე და არა თითოეულ მოქალაქეზე 20 ლარი. ეხლა მე გისვავთ კითხვას. თქვენი გადასაწყვეტი რო იყოს ამ ოჯახის და ჩვენი საერთო ოჯახის საქართველოს ბიუჯეტი. გვაქვს 1 მილიარდი.
ამ 1 მილიარდად ყველას ასეთ ცალ-ცალკე 20 ლარიან მათხოვრულ დახმარებას დაურიგებდით, თუ ამ 1 მილიარდს ჩადებდით იმ საქმეში, რასაც ქვია საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარება, რასაც ქვია აგრარული კოოპერატივების შექმნა, ტრაქტორის მექანიზაციის შეტანა, სასუქის და საწვავის სუბსიდირება, რასაც ქვია სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული მცირე და საშუალო გადამამუშავებელი საწარმოების ამუშავება. რა გირჩევნიათ 20 ლარი თვეში ოჯახისთვის, თუ თქვენს ოჯახში დასაქმებული მინიმუმ 1 ადამიანი, რომელსაც ექნება ღირსეული შემოსავლის წყარო. რა თქმა უნდა, გირჩევნიათ ეს მეორე. ამიტომ ქრისტიან-დემოკრატიული არჩევანი ეს არის გონიერი არჩევანი თქვენს ფულზე, ჩვენს ფულზე, რომელიც ქვეყნის დასრულდა თქვენი დრო, ბატონო გიორგი, ბატონი დავითი იქნება, დავით ბაქრაძე, შემდეგი, ვინც ჩვენს პირველ შეკითხვას უპასუხებს, ბატონო დავით, მე გიმეორებთ ამ შეკითხვას, როგორია თქვენი პარტიის სტრატეგია სოციალური პრობლემების დასაძლევად, კერძოდ, რას გეგმავთ ჯანმრთელობის დაზღვევის, პენსიებისა და დასაქმების კუთხით 3 წუთი გაქვთ, დაიწყეთ. დიდი მადლობა. ყველა არჩევნების ამოცანა სარგებელი და უკეთესი ცხოვრება მოუტანოს ხალხს. ეს არის მთავარი კითხვაც ამ არჩევნებზე. შევძლებთ წინ წავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა, თუ ისევ უკან დაუბრუნდებით გაყინული პენსიების და ხელფასების ეპოქას, რომელსაც ბატონი ხუფენიას სახით გვთავაზობს ქართული ოცნება. ნაციონალური მოძრაობის გეგმა და ამოცანა ქვეყანა წაიყვანოს წინ. სწორედ ამიტომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა ყველა აღნიშნულ საკითხზე. მთავარი პრობლემა დღეს ქვეყანაში გახლავთ უმუშევრობა. მე ძალიან კარგად მესმის ქუთაისელი უმუშევრის ან ფოთში მცხოვრები დევნილის, რომელიც ყოველ დილას იწყებს იმაზე ფიქრით, როგორ არჩინოს ოჯახი. სწორედ ამიტომ ჩვენი ამოცანა იქნება ისევე დავამარცხოთ უმუშევრობა ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ, როგორც დავამარცხეთ კრიმინალი, სიბნელე და კორუფცია. ჩვენ უკვე შევქმნით სამინისტრო, რომლის ამოცანა იქნება მივიდეს თითოეულ კონკრეტულ უმუშევრამდე და მეტად დაეხმაროს მას. ინფრასტრუქტურული პროექტებით და ინვესტიციებით მთავრობა შექმნის 280,000 ახალ სამუშაო ადგილს მომავალ 4 წელიწადში. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო სოფელში დასაქმების მნიშვნელობა. სწორედ ამ მიზნით ჩვენ შევქმნით 500 საწარმოს, რომელშიც ერთის მხრივ გლეხს ექნება მოსავლის ჩაბარების საშუალება და მეორეს მხრივ ეს იქნება ადგილზე სოფელში გაჩენილი სამუშაო ადგილები, სადაც ადამიანები დასაქმდებიან. ჯანდაცვა. დღეს არის 18 სექტემბერი. 18 დღის წინ ამ ქვეყანაში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. 1 მილიონმა ადამიანმა მიიღო დამატებით სადაზღვევო ჯანდაცვის დაზღვევის პოლისი. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს 1 მილიონით მეტ ადამიანს მოუგვარდა კონკრეტული პრობლემა. მე მიხარია თითოეული იმ პენსიონერის მაგივრად, ვისთვისაც 1 თვის წინ მკურნალობა იყო მიუწვდომელი ფუფუნება და ვისაც დღეს შეუძლია იმ მკურნალოს სახელმწიფო დაზღვევით. სწორედ ეს არის ჩვენი ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. ჩვენ ავაშენეთ 150 ახალი საავადმყოფო და უკვე გაისად ამ ქვეყანაში 3 მილიონი ადამიანი იქნება დაზღვეული სახელმწიფოსგან. 1000 ლარიანი ვაუჩერი. მე მესმის, რომ ზოგიერთი ჩვენი ოპონენტისთვის შეიძლება 1000 ლარი არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ისიც კარგად მესმის, რომ სოფელ შუხუთში ან სოფელ სვირში მცხოვრები ოჯახისთვის, რომელიც თვიდან თვემდე ფიქრობს, როგორ გაისტუმროს დენის გადასახადი, ეს არის კონკრეტული პრობლემის კონკრეტული მოგვარება. და ბოლოს პენსიები. მომავალ 4 წელიწადში ჩვენ დავხარჯავთ 6 მილიარდ ლარს პენსიების გასაცემად, რაც ნიშნავს იმას, რომ პენსიები გაისად კიდევ გაიზრდება. მთავარია გავაგრძელოთ ზრდა და არ დავბრუნდეთ უკან. იმ ეპოქაში, რომლის განსახიერება ბრძანდებიან ბატონი ხუფენია და მისი მსგავსი ადამიანები. იმ ეპოქაში, როდესაც თვეობით გაუცემელი იყო გაყინული პენსია და ხელფასი. იმ ეპოქაში, როდესაც პენსიონერს არ ჰქონდა ელემენტარული შემოსავალი. რა თქმა უნდა, დღეს ქვეყანაში პრობლემები არსებობს. რა თქმა უნდა, გაჭირვებაა და გასაკეთებელი ბევრია, მაგრამ ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა. როგორ დავეხმაროთ ხალხს, როგორ მოუტანოთ მეტი სარგებელი და როგორ წავიყვანოთ ქვეყანა უკეთესობისკენ. იმისთვის, რომ 4 წლის განმავლობაში მეტი ადამიანი დასაქმდეს და ცხოვრება იყოს უკეთესი. დიდი მადლობა ბატონო დავით. ბატონი შალვა ნათელაშვილი უპასუხებს უკვე ჩვენს პირველ შეკითხვას. ბატონო შალვა, როგორია თქვენი პარტიის სტრატეგია სოციალური პრობლემების დასაძლევად, კერძოდ რას გეგმავთ ჯანმრთელობის დაზღვევის, პენსიებისა და დასაქმების კუთხით 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. შეკითხვა ძალიან სერიოზულია. მოითხოვს ცოტა ხანგრძლივ პასუხს, რეგლამენტით შეზღუდული ვართ, მე ბოდიშს ვიხდი თუ არ გამომივიდა ისეთი დეტალური პასუხი. უპირველესად კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ სანამ დღევანდელი მართველი ელიტა არ დარჩება უმუშევარი და ნაწილი არ გადაინაცვლებს მათ მიერ აშენებული დანის ციხეში, ჩვენ სამსახური არ გვეღირსება. იმიტომ რომ მათ მითვისებული აქვს ჩვენი სამსახურები, ჩვენი ქარხნები, ჩვენი ფაბრიკები, ჩვენი მინდორველები, ჩვენი წარმოების საშუალებები, ჩვენი უფლებებიც მითვისებული და მიტაცებული აქვს და გადაცემულია ეს ყველაფერი პრეროგატივა საკუთარ თანაპარტიელებზე, ნათესავებზე, ოჯახის წევრებზე, იქნებ ვინმემ დამისახელოს, თუნდაც
ერთი პრეცედენტი უმაღლესი ელიტიდან, როდესაც იკადრა და თვითონ აქ მივიდა თავისივე რეფორმირებულ საავადმყოფოში სამკურნალოდ. როგორ ვეკადრებათ? ისინი დაიარებიდან კლივლენდიდან დაწყებული ჰიუსტონამდე და იქ კურნალობენ და იქ უშვებენ თავიანთ ციდადრებს და სიმამრებს და ყველას. ამდენად ის საავადმყოფოები, რომელიც აქ შენდება, მოდი პირდაპირ ვთქვათ, მე ხა ალბათ იცით რომ არასოდეს ბატონი დავით ბაქრაძე არ გამიკრიტიკებია. ეროვნული ნამდვილად არაფერი მის მიმართ არ მაქვს, განსხვავებით ჩემი წინათ აქ მოსული მერაბიშვილისგან, ჩემი ოპონენტისგან, რომელთანაც რა თქმა უნდა უზარმაზარი პრეტენზიები გვაქვს, მაგრამ მინდა მოგახსენოთ, რომ ეს საავადმყოფოები არის ბლეფი, ისინი შენდება ირან, ამერიკის ომის შემთხვევაში დაჭრილი ამერიკელების სამკურნალოდ. და ამასობაში იყენებს სააკაშვილი პიარად რო აგერ საავადმყოფოებს ხსნი და 1-3-4 პალატაში გახსნილი, რომელიც არის მეუწვდომელი რედისონის და მერიოტის ფასებია იქ, რომელიც ჩვენი უმუშევარი და მშერი მოქალაქე გადაიხდის იმას, ეს არის ყველაფერი ტყუილი, ხალხო არაფერი დაიჯეროთ. მეტი სარგებელი ხალხს, აი აქ არის გაშიფრული ამ პოლიტიკური ძალის რეალური ბუნება. განა მეტი სიკეთე ხალხს, განა მეტი წინსვლა, განა მეტი წარმატება, არა, მატერიალურით რო დაინტერესონ ხალხი, რომ აი სარგებელი მექნება, არიქა მივიცე ხმა, ჩვენ სარგებელი კი არა, ჩვენ გვინდა საქართველოს გაბრწყინება, საქართველოს გადარჩენა და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნა, ან მისი სატელიტი ყოფილი მოკავშირეების ძალაუფლებაში მოსვლა, ჩვენ ამ პერსპექტივას სამუდამოდ დაგვაკარგებს, მეგობრებო. ეხლა მე არ მინდა ძალიან შორს წავიდე, როგორ გაიხსნება სამუშაო ადგილები, როდესაც ფულს და საშუალებებს აქედან ეზიდებიან ბიზნესმენები და მე წინასწარ ვთქვი, რომ სავსეა უცხოეთის ოფშორული თავისუფალი ზონები აქედან გადაკაჩული კაპიტალი და მე უკან ქაჩავენ ვითომ უცხოელების სახელზე. მე მეცაც გეტყვით. სააკაშვილმა თავის ვიზიტებში გადაწვა ყველანაირი თვითმფრინავის სპიდომეტრი და 850 მილიონი დოლარი დახარჯული. იმისათვის რომ მან სუში ჭამოს რომის ღამის კლუბში ან სადღაც და ბებია ჩაუყვანოს თავისი კუვეიტის შეიხს და წარუდგინოს იაპონიის იმპერატორ აკიხიტოს. ეს ხო ფაქტია. წაიყვანა თავისი ბებიას, სხვა ბებიებმა რა დააშავეს, რომლებიც მშივრების ხედნა და სააკაშვილის ზღაპრებს უსმენენ დღემდე. არა გააკეთა სააკაშვილის თანამებრძოლმა, მისმა დამფინანსებელმა ვარდების რევოლუციის ასპექტში ხელისუფლებაში მომყოლმა ბიძინა ივანიშვილმა. გეტყვით რა გააკეთა? აგერ დასრულდა თქვენი დრო, ბატონო შალვა, თქვენ არ ესმის თქვენი ბატონო შალვა, უკვე დასრულდა თქვენი დრო, უბრალოდ ეთყობა სიგნალი ვერ გაიგეთ. თქვენ ეს ყველაფერი შეგიძლიათ უკვე კომენტარების დროს, რა თქმა უნდა, დაასრულოთ თქვენი სათქმელი. ახლა კი უკვე კახა კალაძის დროა, ბატონო კახა, მე თქვენს გიმეორებთ ჩვენს პირველ შეკითხვას. ბატონო კახა, როგორია თქვენი პარტიის სტრატეგია სოციალური პრობლემების დასაძლევად? კერძოდ რას გეგმავთ ჯანმრთელობის დაზღვევის, პენსიებისა და დასაქმების კუთხით? თქვენს ასევე 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. ჯანდაცვა განათლებასა და სოფლის მეურნეობასთან ერთად არის ჩვენი კოალიციის ერთ-ერთი პრიორიტეტი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის დევიზია უფასო ჯანდაცვა ყველას. რას ნიშნავს ერთად? რას ნიშნავს ეს? დაწყებული პატარა ბავშვიდან, პატარა რომელიც ჯერ კიდე დედას ჩანასახში ყავს, დამთავრებული სიცოცხლის ბოლომდე. ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს ექნება უფასო სამედიცინო დაზღვევა. თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული ჩვენი ოჯახი იქნება დაცული და დაზღვეული და არ იქნება ისე, როგორც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას დღეს გააჩნია იმის შიში, ოჯახში ვინმე ავად არ გაუხდეს. ისეთი ხელმიუწვდომელია საავადმყოფოს ფასები, ისეთი ხელმიუწვდომელია წამლის ფასები, რომლებიც ხელოვნურად მიზანმიმართულად არის გაბერილი. მე მინდა გითხრათ, რომ თუ რა შედის ამ უფასო სამედიცინო დაზღვევაში და გეტყვით. დაწყებული უბრალო სამედიცინო დახმარებიდან დამთავრებული გულის შუნტირებით და სტენტირებით იქნება ყველასთვის უფასო. განსხვავებით ხელისუფლებისგან, რომელიც სადაზღვევო პაკეტს აძლევს მხოლოდ სოციალურად დაუცველებს, პენსიონერებს და არასრულწლოვნებს, ჩვენ უფასო ჯანდაცვით უზრუნველყოფთ თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს. ყველას ექნება უფასო სამედიცინო დაზღვევა. მე ასევე მინდა შევეხო პენსიების თემებს, რომელიც ძალიან აღელვებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და მინდა გითხრათ, რომ საქართველო პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში ერთადერთი ქვეყანაა, სადაც ამხელა საპენსიო ასაკია და პენსიის რაოდენობით ბოლოდან მეორე ადგილზე ვიმყოფებით. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით იმ თანხით, რომელსაც დღეს პენსიონერები იღებს, წარმოუდგენელია ადამიანმა თვიდან თვემდე ნორმალურად იცხოვროს შვილების და შვილიშვილების დახმარების გარეშე. უბრალოდ იმის საშუალება არ აქვს ბებიებს და ბაბუებს, ადამიანებს, რომ თავის შვილიშვილებს უბრალოდ პატარა საჩუქარი, კამფეტი უყიდოთ. ჩვენ აუცილებლად პირველი რაც გაკეთდება დაიწევს საპენსიო ასაკი, აუცილებლად გადაიხედება საარსებო მინიმუმი და ამასთან
მოქმედებაში მოხდება პენსიების გაზრდა, რომელიც დაახლოებით იქნება 220-230 ლარი. ეს კეთდება იმისთვის, რომ პენსიონერს თავისუფლად დამოუკიდებლად შვილების და შვილიშვილების დახმარების გარეშე შეეძლოს თვიდან თვემდე თავი გაიტანოს. მაგრამ ჩვენ და საუბედროთ დღეს რა ხდება ქვეყანაში. პენსიონერის პენსიაზეა დამოკიდებული შვილებიც, შვილიშვილებიც და ხშირ შემთხვევაში ოჯახიც. მე მინდა ასევე შევეხო დასაქმების თემას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. თუ რა მდგომარეობაა დღეს ქვეყანაში ძალიან კარგად ყველას მოგვეხსენება გაღარიბებული, გაღატაკებული ქვეყნის მოსახლეობა. ასე რომ დასაქმებას ძალიან დიდი როლი ენიჭება ჩვენ პროგრამაში. ჩვენ გვაქვს გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით განცხადება, რომ შეიქმნება ფონდი, რომელშიც ჩაირიცხება 1 მილიარდი თანხა და ეს თანხა მოხმარდება სოფლის მეურნეობას, სოფლის მეურნეობის განვითარებას. ასევე შეიქმნება ფონდი, რომელიც დაეხმარება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ეს კეთდება იმისთვის, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ რა მდგომარეობაში ცხოვრობს დღეს ქვეყნის მოსახლეობა, რომ დავეხმაროთ თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ოჯახს იმისთვის. დასრულდა პირველ შეკითხვაზე პასუხის გაცემა და ჩვენ უკვე გადავდივართ კომენტარებზე, რისთვისაც თითოეულ თქვენგანს აქვს 1 წუთი და ასევე თქვენ შეგიძლიათ დარჩენილი სათქმელი ამ 1 წუთში თქვათ, რა თქმა უნდა, და იგივე თანმიმდევრობით მივდივართ, როგორც გავეცით პასუხი პირველ შეკითხვას და ამ შემთხვევაშიც 1 წუთი კომენტარისათვის პირველ რიგში ექნება გიორგი თარგამაძეს და ბატონო გიორგი, გთხოვთ. მე მინდა მიმართო ჩვენს მოსახლეობას და უთხრა, ხალხო, არ დაიჯეროთ რაზეც საუბრობს ბატონი ბაქრაძე და მთელი ნაციონალური კომპანია საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. არც ერთი მათი მთავარი პირობა არ შესრულებულა. ისინი გეუბნებიან, რომ დაგასაქმებენ მაშინ, როდესაც მათი ხელისუფლებაში მოსვლიდან საქართველოში უმუშევართა მილიონიანი არმია კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. ახლა შექმნეს დასაქმების სამინისტრო, რომელმაც ამ 1 თვის განმავლობაში ერთი კაციც ვერ დაასაქმა, სამაგიეროდ 46,000 ლარი თქვენი და ჩვენი ბიუჯეტიდან გამოიწერა პრემია. ეს არის სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის და ბატონი ბაქრაძის დასაქმების პოლიტიკა. თავისიანების დასაქმება და ფულის გადაყრა ამაში. რაც შეეხება ჯანდაცვას და პენსიას, მე ამაზე წინა გამოსვლას ბევრი ვისაუბრე, მაგრამ ჯანდაცვასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მიღწევაა ის, რომ დღეს რაღაც ნაწილზე ჩვენი საზოგადოების დაზღვევის პაკეტები უკვე ამოქმედდა, მაგრამ ამასთანავე ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება საპენსიო ასაკს მიუღწეველი ადამიანებისათვის სახელმწიფო ჯანდაცვითი პროგრამების გაფართოება და დაფინანსება, რომ შუახნის ასაკის ადამიანები არ იყვნენ გერის მდგომარეობაში საკუთარ სახელმწიფოში და ასევე ბატონი დავით ბაქრაძე 1 წუთი კომენტარისათვის დაიწყეთ. მადლობ, ჩემი ამოცანა დღეს არ არის ჩემს ოპონენტებთან ბრძოლა და მათი დამარცხება, ჩემი ამოცანა ხალხმა ნახოს როგორ ვაპირებთ პრობლემებთან ბრძოლას და დამარცხებას, მაგრამ უპასუხებ ბატონ გიორგის შეუსრულებელ დაპირებებზე 2003 წელს ნაციონალური მოძრაობის დაპირება იყო, რომ გაიცემოდა გაყინული პენსიები და პენსია გაორმაგდებოდა. მას შემდეგ ჩვენ ზუსტად 10 ჯერ გავზარდეთ პენსია. რატომ 10 ჯერ და არა მეტჯერ? სამწუხაროდ იმიტომ, რომ მაშინ საპენსიო პოლიტიკას ხელმძღვანელობდნენ ისეთი ადამიანები, ვინც პენსიის გაცემის მაგივრად ჯიბეში იდებდა ამ ფულს და პენსიონერს თვეობით ამყოფებდა გაჭირვებულ მდგომარეობაში. რატომ არ აქვს დღეს ყველა ადამიანს სამედიცინო დაზღვევა და რატომ საუბრობთ იმაზე, რომ მხოლოდ გაისად დაეზღვევა 3 მილიონი ადამიანი? იმიტომ, რომ 8 წლის წინ ქვეყანას ყავდა ფინანსთა მინისტრი, რომელიც წელიწადში 6 ჯერ ასეკვესტრირებდა ბიუჯეტს და ყველას მოგეხსენება დღეს საბრძანდება ეს ფინანსთა მინისტრი. სწორედ ამიტომ ჩვენი ამოცანაა ვიაროთ წინ, ჩვენ მოვიყვანეთ ეს ქვეყანა ხუფენიადან დღევანდელ დღემდე და არ უნდა დაუშვათ, რომ დღევანდელი დღიდან ხუფენია. ბატონი შალვა ნათელაშვილი გამოიყენებს ახლა 1 წუთს კომენტარისათვის დაიწყეთ ბატონო შალვა. ძალიან ვიჩაგრებ რეგლამენტით, მე ჩემ დროს ძალიან სწრაფად გადის ტაიმერი. მინდა მოგახსენოთ მეგობრებო, რასაც ვამბობდი. 850 მილიონი დოლარი სააკაშვილის ვიზიტებში საქართველოში შექმნიდა 850,000 სამუშაო ადგილს. შექმნიდა უფასო ჯანდაცვის სისტემას და გადაარჩენდა უამრავ ადამიანს გარდაუვალი სიკვდილისაგან. ისევე როგორც ივანიშვილის მიერ ნიუ-იორკის აუქციონზე პიკასოს ნახატი, დორა, ნაყიდი 165 მილიონ დოლარად. შეხედეთ ამ ახინჩქალს, შეიძლება ძალიან მაღალი აზრია ჩადებული და ჩემი ინტელექტი ვერ წდება და ივანიშვილის ანალიტიკური უნარი ამას უფრო ღრმად ჩაწვდა და 165 მილიონი დოლარი გადაუხადა და ამ 165 მილიონი დოლარით რომ აგერ ელიავას ხიდზე როდგანან საჯიშე ქართველები, ჭიათურულები და საჩხერელები იმათი დახმარების ფონდი შეექმნა საქართველოში უმუშევრობის პრობლემა ნახევრად იქნებოდა აღმოფხვრილი და აი ეს სამუშაო ადგილების გაჩენის ბრუნვა დაიწყებოდა ნორმალურ რეჟიმში. აი სანამ ასეთი გონგი იყო უკვე გავდრო.
სანამ აი ასეთი დამოკიდებულება ძლიერთ ამა ქვეყნისათა საკუთარი ხალხის მიმართ. აი ეხლა იყო უკვე გონგი. ბატონო შალვა, მე ჯერთი ყოველას ტაიმერი რა თქმა უნდა და წამზომი ერთნაირად მუშაობს. უბრალოდ დააკვირდით იმას, რომ 10 წამზე არის პირველი სიგნალი, ხოლო უკვე დასრულების დროს არის მეორე შედარებით უფრო ხანგრძლივი სიგნალი და უკვე ბატონი კახა კალაძე იქნება ის, ვინც ერთ წუთს გამოიყენებს კომენტარისათვის ან სათქმელის დასასრულებლად. ბატონო კახა, გთხოვთ დაიწყეთ. მე მინდა ყურადღება მივაქციო სანამ სტუდიაში შემოვედი მქონდა საშუალება მაესტროს ტელეეთერში მენახა ის საშინელება თუ რა ხდება საპატიმროებში. მე არ ვიცი რამდენ ადამიანს მქონდა საშუალება ენახა ის საზარელი ფაქტი თუ როგორ უსწორდებიან ჩვენ პატიმრებს ჩვენი ციხის მაღალ ჩინოსნები. მე ბატონ დავით ბაქრაძეს მიმართავდა იქნებ გაუმარტოს საზოგადოებას. ეს არის თქვენი რეფორმირებული პენიტენციალური სისტემა? მე უბრალოდ გული დამეწვა. რაც ვნახე კადრებში თუ როგორ უსწორდებიან საპატიმროებში, როგორ ცემენ, რა მდგომარეობაში აგდებენ ხალხს. მინდა ასევე გითხრათ პატიმრების რაოდენობით ჩვენი ქვეყანა რო შევადაროთ თუ რამდენი მაცხოვრებელია ქვეყანაში, ვართ პირველ ადგილზე ევროპაში და მეოთხე ადგილზე მსოფლიოში. ასევე პირველ ადგილზე ვართ საპატიმროებში სიკვდილიანობით. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იქნება და მე ვფიქრობ ტელემაყურებელსაც აინტერესებს ალბათ ბატონი დავითი რა სიტყოდა ამ ფაქტთან დაკავშირებით. სულ რამდენიმე წამოწევდა. აი ხა კი დასრულდა ეს დრო. დიდი მადლობა ბატონებო ყველას და ჩვენ უკვე გადავდივართ მეორე შეკითხვაზე და მეორე შეკითხვა ღერს შემდეგნაირად. მე ყურადღებით მომისმინეთ. ამ შეკითხვაზე კი პირველი გვიპასუხებს ბატონი დავით ბაქრაძე. რიგითობა აი ასეთია სწორედ. ბატონო დავით, 3 წუთი გაქვთ ასევე. როგორია თქვენი პარტიის ხედვა განათლების პოლიტიკის მიმართ, რას გვთავაზობთ დაწყებითი, საშუალო და პროფესიული, ასევე უმაღლესი განათლების ხარისხის გასაუმჯობესებლად? 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. მადლობთ. განათლების სისტემის მთავარი პრიორიტეტია შეუქმნას წარმატების საფუძველი ჩვენ მომავალ თაობას საქართველოს ყველა ქალაქსა და ყველა სოფელში. ჩვენ ყველას გვახსოვს ედუარდ შევარდნაძის და ასლან აბაშიძის ეპოქა. ეპოქა, რომელიც სხვათა შორის თურმე ძალიან ყვარებია ბატონ ივანიშვილს. ჩვენ ყველას გვახსოვს უნივერსიტეტები, სადაც ჩარიცხვა ხდებოდა არა ცოდნის, არამედ გრთამის საფუძველზე. ჩვენ ყველას გვახსოვს გაყინული, ჩაბნელებული, დანგრეული სკოლები. ყველას გვახსოვს უხელფასო პედაგოგები და გაყინული მოსწავლეები. სწორედ ამიტომ ამ სიტუაციის გამოსასწორებლად ჩვენ დავიწყეთ განათლების რეფორმა ორი ძირითადი მიმართულებით. პირველი ეს არის პირობების გაუმჯობესება. საქართველოში უკვე ძალიან ბევრი სკოლა გაკეთდა, ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროცესს და უახლოესი 3 წლის განმავლობაში საქართველოში გარემონტდება და კეთილმოეწყობა ყველა სკოლა. აშენდება დამატებით 150 ახალი სკოლა. ჩვენ გავაგრძელებთ პედაგოგებზე ზრუნვას და მათი ხელფასების მომატებას. ჩვენი ამოცანაა, რომ უახლოეს 2 წელიწადში პედაგოგის საშუალო ხელფასი იყოს 600 ლარზე მეტი, ხოლო საუკეთესო პედაგოგები იღებდნენ არანაკლებ 1000 ლარისა. გუშინ დაიწყო ახალი სასწავლო წელი. გუშინ 53,000 პირველ კლასელს გადაეცა საჩუქრად კომპიუტერი. მე კარგად ვესმის, რას ნიშნავს ეს სოფელ ჭიკაანში ან სოფელ ლესიჩინეში მცხოვრები ბავშვისთვის, რომლის ოჯახსაც არ აქვს საშუალება, რომ ბავშვს შეუძინოს კომპიუტერი. ასევე გუშინ 128,000 მოსწავლეს უფასოდ გადაეცა სახელმძღვანელოები და ეს არის მოგვარებული პრობლემა 128,000 ოჯახისთვის. მეორე მიმართულება გახლავთ ის, რომ განათლებამ უნდა შექმნას საფუძველი დასაქმებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენ გავხსენით პროფესიული სასწავლებლები, კოლეჯები და უახლოეს წლებში კიდევ გავზრდით მათ რაოდენობას. სახელმწიფო აფინანსებს ადამიანთა გადამზადებას, რათა ყველას ჰქონდეს საშუალება ნებისმიერ ასაკში მიიღოს თანამედროვე პროფესია, აითვისოს თანამედროვე ჩვევები და ამის საფუძველზე მოძებნოს სამსახური და დასაქმდეს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ შევქმნით სამართლიანი და უსაფრთხო გარემო განათლების სისტემაში. ჩვენ ყველას გვახსოვს 10 წლის წინანდელი ეპოქა, როდესაც სოფლის სკოლა დამთავრებული ბავშვი პრაქტიკულად ვერ ჩააბარებდა ეგრეთ წოდებულ პრესტიჟული უნივერსიტეტის პრესტიჟულ ფაკულტეტზე. იმიტომ კი არა, რომ იმ ბავშვს განათლება აკლდა, იმიტომ კი არა, რომ იმ ბავშვს ჭკუა და ცოდნა არ ჰქონდა, არამედ იმიტომ, რომ მის მშობლებს ფული არ ჰქონდათ, რომ გადაეხადათ და ისე ჩარიცხულიყო მათი შვილი ამ ფაკულტეტზე. ჩვენ დავანგრიეთ ეს სისტემა და დღეს ყველას შეუძლია საკუთარი ცოდნით იყოს წარმატებული და გახდეს სტუდენტი. ჩვენ შევქმნით უსაფრთხო გარემო სკოლებში, სადაც დედებს შეუძლიათ ყოველგვარი შიშის გარეშე გაუშვან ბავშვის სკოლაში. აი ეს არის ჩვენი ამოცანა. გავაგრძელოთ ასეთი რეფორმები და აღარასოდეს დაუბრუნდეთ უკან შევარდნაძის და აბაშიძის ეპოქას, სადაც
ინსტიტუტში ჩაბარება იყო დამოკიდებული კორუფციაზე და ფულზე, ხოლო სკოლა იყო დანგრეული, შეურაცხყოფილი და ჩაბნელებული. ვიაროთ წინ და დიდი მადლობა ბატონო დავით, ბატონი შალვა ნათელაშვილი იქნება შემდეგი, ვინც დებატების მეორე შეკითხვას უპასუხებს. ბატონო შალვა, თქვენ 3 წუთი გაქვთ, მომისმინეთ, როგორია თქვენი პარტიის ხედვა განათლების პოლიტიკის მიმართ, რას გვთავაზობთ დაწყებითი, საშუალო, პროფესიული და უმაღლესი განათლების ხარისხის გასაუმჯობესებლად. დაიწყეთ. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენ ხედვა კი არა, სისხლი ჩავაქციეთ იმას, რომ დაკანონებულიყო უფასო საშუალო განათლება და მესამე საფეხური არ გამხდარიყო ისეთივე პრობლემატური, როგორც დღეს გახდა უმაღლესი განათლების მიღება შეჩერებული სტუდენტის სტატუსით. აი ეს საარჩელი ჩვენ მოვიგეთ კონსტიტუციურ საკონსტიტუციო სასამართლოში 98 წელს და თაობა გადავარჩინეთ გენოციდს. მაგრამ სააკაშვილმა, რა თქმა უნდა და ამ რეჟიმმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ გელათის და იყალთოს აკადემიის ქვეყანა გამხდარიყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ანაბარა და ამ დონეზე დაშვებულიყო. ამ წლების განმავლობაში 1000 სკოლა ხალხო დახურული, გაყიდული და დანგრეულია. თუ შევარდნაძის დროს ის სკოლა იდგა მაინც გაურემონტებელი, დახურული და გაყიდული ეს სკოლები დარწმუნებული ვარ ბატონმა დავითმა ეს კარგად იცის, მაგრამ იძულებული ასე უნდა თქვას. თუ ეხლა არ გჯერათ, აგერ სტატისტიკას გეტყვით. 2003 წელს საქართველოში იყო 3324 სკოლა, დღეს არის 2317, 1000-ზე მეტი სკოლა აოთხდა, გაქრა, ის გახსნილია კაზინოები, საროსკიპოები, ბიზნესმენებზე გადაცემული ან ტრაქტორით დაინგრა და სხვა რაღაცას აშენებენ. ჩვენი ბავშვების ტაძარზეა საუბარი, მეგობრებო. სად გაქრენ მასწავლებლები, ხალხო ამიხსენით. მასწავლებელი ხო ადამიანია რა, ადამიანი რომელიც მოვალთაობას გვიზდის, ის შეიძლება გაქრეს დროშა და სივრცეში. აგერ 79718 მასწავლებელი იყო, როდესაც ეს ხელისუფლება იმ საბედისწერო დღეს აქ მოვიდა და სხვადასხვა მასწავლებლების ხარდაჭერითაც მინდა გითხრათ და დღეს 61403 სად გაქრა 8000 მასწავლებლის შტატი, სად გაქრა 8000 საგანი, 8000 საათი და ამის შემდეგ შეიძლება ჩვენ ვიტრაბახოთ მოსწავლეები გაქრენ. მოსწავლეები გაქრენ, როცა სააკაშვილი იძახის, რომ აქ მთელი საქართველო დაიძრა და მთელი უცხოეთი აქ მოდის და უკვე რიგებია ქვეყანაში შემოსვლაზე, როდესაც ის გაპრეზიდენტდა 716,000 მოსწავლე იყო ჩვენ სკოლებში და დღეს არის 568,000, თითქმის 200,000 ბავშვით ნაკლებია, იმიტომ რომ მათი მშობლები გაიქცნენ საზღვარგარეთ სააკაშვილის და ამ რეჟიმის გადამკიდე, ბავშვებისთან გაიყოლეს, ამ ბავშვები აღარ გააჩინეს, იმის გამო რომ ელემენტარული საარსებო გარემო არ არსებობს და მოისპო უფასო მშობიარობა კი არა მარტო, უფასო ბაღებიც მოისპო და ნახეთ რა ხდება, რა ამბავია უმაღლეს სასწავლებლებში, 1000-ობით სტუდენტს შეჩერებული აქვს სტუდენტის სტატუსი და აი ამ ფონზე მეგობრებო, ბატონმა ივანიშვილმა ცუდია რომ აქ არ არის, მე ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ეხლა პრეტენზია აქვს შუარის მმართველობაზე და უნდა ითქვას, ბატონმა ივანიშვილმა სააკაშვილის თვითმფრინავს დაუყენა 20 მილიონად ღირებული რაკეტების საწინააღმდეგო სისტემა. აგერ თალიბების წინააღმდეგო იყენებდა საბჭოთა კავშირის სითბურ რაკეტებს უშვებს და დაბლიდან ვეღარ მოარტყავენ ვერაფერს და სრულიად დაცულია ჩვენი ძვირფასი პრეზიდენტი ჰაერშიც, წყლისქვეშაც, მიწისზევითაც, კოსმოსშიც და შეუძლია იყოს ბედნიერი და ამასთან ერთად დამისახელონ აი აქ მყოფმა მეგობრებმა პირველ რიგში ბატონმა დავით ბაქრაძემ, რომელი დეპუტატის, რომელი მინისტრის შვილი სწავლობს ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში. ყველანი სწავლობენ უცხოეთში. დასრულდა თქვენი დრო, ბატონო შალვა. ბატონი კახა კალაძე უპასუხებს დებატების მეორე შეკითხვას. ბატონო კახა, როგორია თქვენი პარტიის ხედვა განათლების პოლიტიკის მიმართ, რას გვთავაზობთ დაწყებითი, საშუალო, პროფესიული და უმაღლესი განათლების ხარისხის გასაუმჯობესებლად? 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. მოგახსენებთ. განათლების სფერო ჯანდაცვასა და სოფლის მეურნეობასთან ერთად ჩვენი კოალიციის პრიორიტეტია და ეს აისახება ბიუჯეტშიც. მასწავლებლების პროფესია უნდა გახდეს დაფასებული და პრესტიჟური. პირველ რიგში ისინი უნდა განთავისუფლდნენ ხელისუფლების ზეწოლისაგან. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით დღევანდელი მოძალადე ხელისუფლება თუ როგორ ზეწოლას ახორციელებს პედაგოგებზე. ხდება ამ ადამიანების დაშინება. ამ ადამიანებს არ აქვს საშუალება გამოთქვან თავისუფალი აზრი. მე რამოდენიმე დღის წინ მქონდა საშუალება სამტრედიის რაიონში, სადაც მე გახლავართ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, მასწავლებლების ნაწილმა ღიად დააფიქსირეს და გამოთქვეს თავისი აზრი და გამოუცხადეს მხარდაჭერა ქართულ ოცნებას, რასაც კიდევ ერთხელ მივესალმები. მე მინდა ასევე გითხრათ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც არის და არსებობს დღეს ქვეყანაში განათლებასთან დაკავშირებით. ჩვენ პროგრამაში გაწერილი გვაქვს. გაძლევთ სიტყვას საქართველოს ყველა რაიონში, ყველა ქალაქში, ყველა სოფელში
იქნება მაღალი ევროპული სტანდარტების სკოლები და რაც მთავარია, ბაგა-ბაღები, რომლებიც ბავშვებისთვის, ყველასთვის იქნება უფასო. პროფესიული და უმაღლესი განათლების სფეროში აუცილებელია სერიოზული ინსტიტუციური რეფორმის ჩატარება. სახელმწიფო უმაღლეს დაწესებულებებში სწავლის საფასური განახევრდება. განათლება მხოლოდ მდიდრების პრივილეგია აღარ იქნება. უმაღლეს სასწავლებლებს დაუბრუნდებათ რეალური ავტონომია და თვითმმართველობა. სახელმწიფო აიღებს მეტ პასუხისმგებლობას როგორც მეცნიერების განვითარებასა და ხელშეწყობაზე, ისე კონკრეტულ სპეციალისტების მომზადებაზე. დღეს საქართველოში განათლება ფუფუნება, არც ერთი ნიჭიერი ახალგაზრდა არ დარჩა უმაღლესი განათლების გარეშე. სიღარიბე აღარ იქნება გაუნათლებლობის მიზეზი. ოჯახს არ მოუწევს საკუთარი ქონების გაყიდვა იმის გამო, რომ შვილმა სწავლა გააგრძელოს ინსტიტუტში თუ უნივერსიტეტში. სახელმწიფომ უნდა იკისროს ეს ვალდებულება. განათლების ხარჯები აუცილებლად გაიზრდება და განათლება გახდება ხელმისაწვდომი თითეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის. ეს არის ის მთავარი მიმართულება განათლების სფეროში, რაც ჩვენი გუნდის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანაა. თქვენ დრო კიდე გაქვთ ბატონო კახა, თუ გსურთ შეგიძლიათ დაამატოთ რამე? არა, ეს იყო ყველაფერი განათლებასთან დაკავშირებით, რაც მე მინდოდა მეთქვა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველოში გადავდივართ უკვე შემდეგ მოპასუხეზე და ბატონი გიორგი თარგამაძე არის ის, ვინც ახლა უპასუხებს ამ შეკითხვას. ბატონ გიორგი, როგორია თქვენი პარტიის ხედვა განათლების პოლიტიკის მიმართ, რას გვთავაზობთ დაწყებითი, საშუალო, პროფესიული და უმაღლესი განათლების ხარისხის გასაუმჯობესებლად? თქვენც ასევე 3 წუთი გაქვთ და გთხოვთ. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ყველა პედაგოგს, ყველა მშობელს, ყველა მოსწავლეს, სტუდენტს მინდა მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება. მე გუშინ ღამე დავბრუნდი ამროლაურის რაიონის სოფელ ბაჯიდან. არის ერთი უმშვენიერესი სოფელი, სადაც ერთადერთი ახალგაზრდა ოჯახი არის, რომელთაც 3 შვილი ყავთ და ამათგან უმცროსი კენჭაძეების ოჯახზე მაქვს ლაპარაკი, დადის სკოლაში, რომელიც ამ სოფლიდან დაშორებული არის მინიმუმ 3,5 კილომეტრით. ანუ ერთი დღის განმავლობაში პატარა ბავშვი, 7-8 წლის ბავშვს უწევს 7 კილომეტრის ფეხით გავლა ზამთარში, უამინდობაში და მოგეხსენება თქვენ როგორი ნადირების შემოსევა არის ჩვენს მთიანეთში, გლების იმედზე ვერ გაუშვებენ ბავშვებს და უფროსების დაყვებიან. სხვათა შორის ეს ის სოფელი არის, სადაც ბენდუკიძეები სახლობენ და ბატონი კახა ბენდუკიძეც იქიდან არის წარმომავლობით და აი ეს განათლების რეფორმა, რაზეც ასე ტრაბახობს დღეს ბატონი ბაქრაძე, ბენდუკიძის, ლომაია, სააკაშვილის ოპტიმიზაციის შედეგად ჩვენ მივიღეთ ზუსტად ის სურათი, რომ აი ეს პატარა გიორგი 7 კილომეტრს დადის სოფელში. სად არის თქვენს მიერ დაპირებული სასწავლო მანქანები და ავტობუსები? რატომ არის რომ სოფლების ძალიან დიდ ნაწილში, განსაკუთრებით მაღალ მთიანეთში, მშობლები ვერ ახერხებენ თავიანთი შვილების 7-8-10 კილომეტრი დაშორებულ სკოლებში სწავლებას და დღეს უკვე წერა-კითხვის ცოდნის პრობლემა აქვს ჩვენი ბავშვების გარკვეულ ნაწილს. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რაც ხდება საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით. მე ვთქვი, რომ აგერ კენჭაძეების ოჯახში, რომელსაც სახელმწიფო გვერდში უნდა ედგეს, რაჭაში, მთიანეთში, სამშვილიანი ოჯახი არის ახალგაზრდების. კაპიკი თეთრი არა აქვს შემოსავალი. რო წაიყვანოს ბავშვი, დედა მინ გაქვია ქალბატონს, ახალგაზრდა გოგოს. რო წაიყვანოს შვილი ბაღში, 15 ლარი უნდა გადაიხადოს. თბილისში და დიდ ქალაქებში თქვენ იცით, რომ ეს გადასახადი კიდევ უფრო მეტი არის. ეს რომ კიდე რამენერად აისახებოდეს მასწავლებლების ხელფასებზე, საბავშვო ბაღებში კიდე არ აუშავს. მასწავლებელთა საშუალო ხელფასი საბავშვო ბაღებში საქართველოს მასშტაბით საარსებო მინიმუმზე ნაკლებია და 150 ლარს არ აღემატება და ისინი იმასაც კი ვერ აღიხსნენ აქამდე, რომ პედაგოგის სტატუსი მიიღონ და სხვა მასწავლებლების მსგავსად გარკვეული სოციალური პრივილეგიები მიიღონ. ჩვენ ამას პირდებით, რომ ამას აუცილებლად გავაკეთებთ და საბავშვო ბაღებს გავხდით უფასოს და ამავე დროს საბავშვო ბაღებს დაუბრუნებთ განათლების სამინისტროს სისტემას და არ გვექნება მუნიციპალიტეტებზე მინდობელი. ყველა მიცის ჩვენი პროგრამა სტუდენტების დაფინანსებასთან დაკავშირებით, ჩვენ ზოგადად ვაპირებთ განათლების ხარჯების ზრდას დღეს თუ 580 მილიონია, ჩვენ ვაპირებთ 1 მილიარდის დაბანდება საქართველოს ბიუჯეტში განათლებაში და საქართველოს მომავალში, საიდანაც ყველა მასწავლებლის მინიმალური ხელფასი იქნება 900 ლარი და ყველა სტუდენტი მიიღებს სასწავლო სტუდენტური გრანტის 50% დაფინანსებას მომენტალურად, როგორც კი გახდება სტუდენტი. ასევე ვზრდით სამეცნიერო გრანტებს და ასევე მიგვაჩნია, რომ უნივერსიტეტების თვითმმართველობა, ავტონომიურობა, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი საქართველოში თავისუფალ პრინციპებზე ახალგაზრდობის აღზრდის და დემოკრატიის განვითარების. განათლების სისტემიდან უნდა იწყებოდეს თავისუფალ
დიდი მადლობა ყველას, თქვენ ყველამ გამოიყენეთ თქვენი 3 წუთი იმისათვის, რომ გეპასუხათ ჩვენი შეკითხვისთვის, მეორე შეკითხვისთვის და ახლა თითო წუთი თქვენ კვლავ გაქვთ კომენტარებისათვის, კვლავ იგივე თანმიმდევრობით. მივდივართ, როგორც ვუპასუხეთ მეორე შეკითხვას, შესაბამისად ბატონი დავით ბაქრაძე იქნება პირველი, ვინც 1 წუთიან დროს გამოიყენებს კომენტარისათვის. ბატონო დავით, გთხოვთ. მადლობთ. მე არ მინდა უპასუხოთ დავტოვო ბატონი კალაძის შეკითხვა. დიახ, ამ ხელისუფლების პირობებში ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება კანონიერი ქურდების, ნარკოტიკების გამყიდველების და კრიმინალის დრო. დიახ, სამწუხაროდ ამას ჭირდება ის, რომ ადამიანი, რომელიც ჩაიდეს დანაშაულს, შეიძლება მოხვდეს ციხეში, მაგრამ საზოგადოების ინტერესია, რომ საზოგადოება იყოს დაცული და დედებს არ ეშინოდეთ შვილების ქუჩაში გაშვება. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს, ფაქტი შეეხება ავად ცნობილ ბატონ თამაზაშვილს და ეს აბსოლუტურად სხვა ისტორიაა. მეც მაქვს კითხვა ბატონ კახისთან. მე მივესალმები ასეთ თემატურ დებატებს ჩვენ შორის, მაგრამ მაქვს კითხვა, როგორ აპირებს ქართული ოცნება ამ ყველაფრის ასრულებას? მაშინ, როდესაც არჩევნებამდე უკვე კოალიციის ლიდერები საუბრობენ, რომ კოალიცია იშლება. მაშინ, როდესაც თავად ბატონი ბიძინა ივანიშვილი ადასტურებს, რომ კოალიცია იშლება და ის წელიწად ნახევარში საერთოდ მიდის პოლიტიკიდან. ხომ არ არის ეს ცარიელი დაპირება და ხომ არ ნიშნავს ქართული ოცნებისთვის ხმის მიცემა უბრალოდ კარგად ნაცნობი ძველი პოლიტიკოსების პარლამენტში შეყვანას? მადლობთ. ბატონი შალვა ნათელაშვილი 1 წუთი კომენტარისათვის დაიწყეთ. გავაგრძელებ, სადაც გაწყდა ჩემი გამოსვლა. მე მინდა ვკითხო ბატონ დავითს. დამისახელეთ ერთი მინისტრი, ერთი პარლამენტის წევრი უმრავლესობიდან, ერთი გუბერნატორი, რომლის შვილები სწავლობენ ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში. ყველას შვილები და შვილიშვილები სწავლობენ ძვირადღირებულ კერძო კოლეჯებში და ყოველდილით მიხავთ საუკეთესო ახალი Mercedes Toyota-ებით ეს გაბღენწილი ბავშვები ამ კერძო მასწავლებლებთან, ან სწავლობენ Cambridge, Oxford, Harvard, Yale, Seattle-ის უნივერსიტეტებში. ჩვენს ხარჯზე, ჩვენი შვილების ხარჯზე და თვითონ გვაწონებენ თავიანთ ეგრეთ წოდებულ სასკოლო რეფორმას და მოგიწოდებენ, რომ ჩვენი შვილებმა ისწავლონ. სხვათა შორის ჩემო შვილებმა დაამთავრეს ჩვეულებრივი საჯარო სკოლა. ვერც ერთ ელიტის წარმომადგენელს ვერ ნახავ, რომ კადრულობდეს ბავშვი ატაროს ხალხთან, ხალხის შვილებთან და ხალხის ცხოვრებით გაზარდონ. ისიც კი აღარ ახსოვთ, რომ მეფეები უფლისულებს გლეხებს აბარებდნენ სოფელში, რომ ადამიანებად გაზრდილი იყვნენ და იქ არ იზრდება ადამიანი იმ ელიტარულ წრეში. იმისგან არაფერი არ გამოვა, გარდა რობოტის, ნარკომანის ან ერის პარაზიტის, როგორც მათი მშობლებია, ჩემო ბატონო. ამით ბატონი კახაკალაძე 1 წუთი კომენტარისათვის დაიწყეთ. მადლობთ. დიახ, მე მინდა გამოვიყენო ეს 1 წუთი და უპასუხო ბატონ დავითს იმასთან დაკავშირებით, თუ რას ვაპირებთ მომავალში ქურდულ სამყაროსთან და კრიმინალებთან და მინდა უთხრა, რომ დიახ, ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას კრიმინალებთან და ქურდულ სამყაროსთან წინააღმდეგ. მაგრამ ამას გავაკეთებთ არა ისე, როგორც გააკეთეთ თქვენ. თქვენ ბატონო დავით, თქვენი ხელისუფლება კრიმინალებთან და ქურდებთან ბრძოლაში თვითონ თქვენ ჩამოყალიბდით კრიმინალებად და გასტუკიან ქურდებად. კორუფციასთან ბრძოლაში თქვენ გახდით პირველი კორუმპირებულები. შექმნით ეგრეთ წოდებული ელიტური კორუფცია. მე ასევე მინდა შევეხო თემას კოალიციის დაშლასთან დაკავშირებით, რომელიც არის ტყუილი და ეს არის ზუსტად იმ ჯიბის ტელევიზიების და ჯიბის ჟურნალისტების მოგონილი, რომელიც გახლავთ მიხეილ სააკაშვილის. მე მინდა დავარწმუნო ყველა, ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება არ იშლება, ჩვენ მზათავართ ხელისუფლება შევცვალოთ, ყავს ძალიან ძლიერი გუნდი, ძალიან ძლიერი გამოცდილი ადამიანებით და მინდა ყველა დავარწმუნოთ ჩვენი გამარჯვება. ბატონი გიორგი თარგამაძის რიგია უკვე, ბატონო გიორგი 1 წუთი კომენტარისათვის. კეთილდღეობა ჩვენს ოჯახებში და მთელს ქვეყანაში შეიქმნება მხოლოდ ინოვაციებზე და განათლებაზე დაფუძნებული ეკონომიკის აშენებით. ეს არის ქრისტიან-დემოკრატიული განათლების მთავარი ამოცანა. განათლება დასაქმებისთვის. ახალგაზრდა უნდა იყოს კონკურენტუნარიანი და ყველა ახალგაზრდას, მიუხედავად მისი სოციალური წარმოშობისა, მათი ოჯახების დასაქმებულობისა თუ დაუსაქმებლობისა უნდა ჰქონდეს თანაბარი საწყისი პირობები. ღმერთმა დედამიწა შექმნა მთაგორიანად. ყველა თანასწორი ყველაფერში ვერ იქნება, მაგრამ ის რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს და ის რაც ჩვენ უფროსებმა, საზოგადოებამ უნდა უზრუნველყოთ არის ის, რომ ბაღში, საჯარო სკოლაში და უმაღლეს სასწავლებელში ყველა ადამიანს, ყველა ახალგაზრდას ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები. მე დავამთავრე პროფესიულ-ტექნიკური სასწავლებელი და ძალიან კარგად ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ხელობა ჰქონდეს ადამიანს, მანამ სანამ თავის ცხოვრებისეულ გზას გაიგნებს. და სწორედ ბატონი ბაქრაძე და პარლამენტი იყო ნაციონალური მოძრაობით, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში პროფესიულ-ტექნიკური სასწავლებლების არათუ გასავითარებლად, არამედ დასახურად იბრძოდა ამის.
დასრულდა ბატონებო ეს თითოწუთიანი დრო კომენტარებისათვის და ჩვენ უკვე გადავდივართ მესამე შეკითხვაზე რომელსაც პირველი უპასუხებს რიგით მეოთხე კანდიდატი და ეს იქნება ბატონი შალვა ნათელაშვილი ასევე 3 წუთი რა თქმა უნდა ამ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად და მე ვსვავ კითხვას ბატონო შალვა ყურადღებით რაც გვთავაზობთ ეთნიკურ უმცირესობათა უფლებების დაცვისა და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში მეტი ინტეგრაციისათვის გთხოვთ დაიწყოთ დიდი მადლობა ეთნიკურ უმცირესობას აუცილებლად შევეხებით ჯერ შევეხოთ საერთო ტრაგედიას საერთო უბედურებას რასაც ქვია დიქტატურა რეჟიმი რეპრესიები პოლიტიკური პოლიცია სპეცრაზმი კვლელობები რაც მე ჩამოუთვალე ბატონ მერაბეშვილის წინა დებატების დროს ეს ყველაფერი მეგობრებო ალბათ ღრმად პატივცემული სიის პირველ ნომრებს ოცნებიდან და ნაციონალური მოძრაობიდან ეს ინფორმაცია არ აქვს მაგრამ ვერ დავიჯერებ რომ არ აქვს ეს რეპრესიული რეჟიმი ეს ციხეები, ეს პატიმრები, ეს ბიზნესმენების გაპარსვა, მიტინგების დარბევა, ხალხის შახოცვა და დაჭერა ერთად შექმნა შესანიშნავმა სამეულმა ბრჭყალებში ივანიშვილმა, სააკაშვილმა და მერაბიშვილმა. Ну, რა თქმა უნდა, მე ბოკერებმა და სხვებმა. ეს არის ერთად შექმნილი სისტემა და დღემდე ვთხოვთ ბატონ ივანიშვილს, რომ მოგცეს იმ 500 სპეცრაზმელის გვარი, რომლებმაც არაერთხელ დაგხოცა, დაგწამლა, დაგვარბია და რომლების პრემიას იღებდნენ ქართულ ბანკიდან. დღემდე ასაიდუმლოებს ივანიშვილიც, მერაბიშვილიც და სააკაშვილიც, იმიტომ რომ ისინი მათი საერთო გამოზრდილი მკვლელებია და დღეს რატო ედავებიან ერთმანეთს ამ ციხეებზე და რეპრესიებზე, მე ვერ გავიგე, თუმცა ის კი გავიგე, კარგად ივანიშვილის ინტერვიუ უნდა რომ თურმე რომ გავამენთენ დასაჭერა და დაგვირბიეს ოფისი და ოჯახი და ფუძე და მამულე, დაურეკა ივანიშვილმა მერაბიშვილს და უთხრა რატომ არ იჭერთ? რატომ კარგად არ მოძებნეთ და არ დაიჭირეთ? ეხლა ამის შემდეგ ბატონ ნიკახა მაშინ ბრძანდებოდა იტალიაში, ინფორმაცია ალბათ არ აქვს. ამის შემდეგ რთულია, იცით, როცა რეჟიმის შემქმნელები, სისტემის შემქმნელები თავიანთ შემოქმედებაზე დაობენ და ერთმანეთს ედავებიან. იმისათვის, რომ დამთავრდეს ეს ესკლანი რეჟიმი, იმისათვის, რომ ჩვენ ამოვისუნთქოთ, უნდა წავიდეს სააკაშვილის რეჟიმიც და მას უკან უნდა მიხვეს ივანიშვილი თავისი შფოთვითი იდეებით, რომელიც არანაკლებ საშიშია ქვეყნისთვის, ვიდრე გადარეული სააკაშვილის საშინაო და საგარეო პოლიტიკა. რაც შეეხება ეროვნულ უმცირესობებს, აქაც ახლა ვერ ავწდებით ორივე პარტიის კრიტიკას, გამცვიფრდი, სიას გადავხედე და რას ხედავ? ნაციონალური მოძრაობის სიაში ზის სეპარატისტული ორგანიზაცია ჯავახკის ლიდერი, მოქმედი ლიდერი, ხოლო ნაცმოძრაობისა, ну, იგივეა, მაგრამ მაინც ოცნების სიაში ზის ჯავახკის ყოფილი ლიდერი სეპარატისტი, რომლებიც უნდა იჯდნენ ციხეში. ჯავახეთის დამოუკიდებლობისა და სხვა პროვოკაციული ლოზუნგების გამო მთელი ქვეყანა და მსოფლიო რო შეყარეს და საქართველოს დაშლის წინაშე არაერთხელ დააყენეს, საფრთხის წინაშე, რომელიც დღესაც დამოკლესავით გვადებს. ასე არ გამოვა სეპარატისტებთან ლაქუცი. უამრავი ღირსეული სომეხია,ავლაბარში, ნინოწმინდაში, ახალქალაქში, რაღაცა და მე სეპარატისტებს დავეტაკეთ. ის ღირსეული სომხები ჩავწეროთ ჩვენი ძმობის ისტორიას ერთად რო ამღერებენ და ეტრფიან და ეროვნიავებიან. რამდენი ასეთი სომეხი აქა? რა მოგცვა ამ სეპარატისტებთან ლაქუცმა? გარდა ტერიტორიების დაკარგვისა, არ გახსოვთ იქ თავის დროზე აფხაზებს უმრავლესობა რომ ისცეს. აფხაზებს უმრავლესობა რომ ისცეს არძიმბას. იმ უმრავლესობით მოხდა მე ეს პროცესები, რაც შემდგომ წავიდა და ეს იყო სწორედ ამ სეპარატისტებთან კოჭის გავგორების პოლიტიკა და დღეს გმადლობთ. ბატონი კახა კალაძე უპასუხებს უკვე შემდეგ ანუ მესამე შეკითხვას. ბატონო კახა, რას გვთავაზობთ ეთნიკურ უმცირესობათა უფლებების დაცვისა და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში მეტი ინტეგრაციისათვის 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. დიახ, მოგახსენებთ. პირველი და ყველაზე მთავარი, რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფოს ამ მიმართებით არის ეთნიკური უმცირესობების ჩართვა პოლიტიკაში და საქართველოს ცხოვრებაში. საქართველოს ყველა მოქალაქე, მიუხედავად ეთნიკური წარმომავლობისა, თანასწორია როგორც ვალდებულებებში, ასევე უფლებებში. ეს უფლება-მოვალეობები უნდა იყოს ზიარი ყველასთვის თანაბრად. სახელმწიფო უმკაცრეს რეაგირებას მოახდენს უმცირესობების დისკრიმინაციის თითოეულ ფაქტზე. უმცირესობათა წარმომადგენლები უნდა ხედავდნენ, რომ ქართული სახელმწიფო არის მათი ინტერესების დამცველი, რომ ეს მათი სახელმწიფოა და ისინი სახელმწიფოს სრულუფლებიანი მოქალაქეები არიან. ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი ჩაერთვებიან პოლიტიკაში. უშუალოდ ეთნიკურ უმცირესობათა მიმართ ასევე მნიშვნელოვანია ქართული ენის სწავლის ხარისხის გაუმჯობესება, რაც განსაკუთრებულ ყურადღება აქვს დათმობილი ჩვენს კოალიციის პროგრამაში. ჩვენ ავიღებთ ჩვენ თავზე იმ დაპირებებს, რომლებიც ხელისუფლებამ გასცა და არ შეასრულა. კერძოდ, ჩვენ უზრუნველყოფთ სამცხე-ძავახეთსა და ქვემო ქართლში წარმოებული პროდუქტის ქართულ ბაზარზე დაბრუნებისთვის საჭირო პირობებს.
გაუადვილებთ გლეხებს შრომას სოფელში თანამედროვე ინოვაციების დანერგვით. ჩვენ კვლავ გავხსნით კულტურის სახლებს და წავახალისებთ საბავშვო ბანაკებს, სადაც სხვადასხვა ეროვნების ბავშვები ერთმანეთს დაუმეგობრდებიან. 20 წელია საქართველოში სხვადასხვა ეთნოსის ჯგუფები დამოუკიდებლად ცხოვრობენ. საჭიროა მათი ინტეგრირება. სხვანაირად საქართველოში ერთიანი სამოქალაქო საზოგადოება ვერ შედგება ქართული საზოგადოება. ეს არის ჩვენი გუნდის პრიორიტეტი ეთნიკურ უმცირესობასთან დაკავშირებით. თუ დაასრულეთ თქვენი სათქმელი, ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად მოვიწვიოთ შემდეგი მოპასუხე, რომელიც არის გიორგი თარგამაძე. ბატონო გიორგი, რას გვთავაზობთ ეთნიკურ უმცირესობათა უფლებების დაცვისა და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში მეტი ინტეგრაციისათვის 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. საქართველო არის ევროპული ქვეყანა არა მხოლოდ თავისი მომავალი განაცხადით, არამედ თავის წარსულით. ჩვენ წარმოადგენთ ქართულ ქრისტიან დემოკრატიას, რომელიც მათ შორის უპირველეს ყოვლისა დგას სწორედ ქრისტიანულ ღირებულებებზე და ზოგად საკაცობრიო ფასეულობებზე. და ქრისტიანობა ჩვენ გვასწავლის იმას, რომ არათუ შენი მოყვასი, არამედ შენი მტერი უნდა გიყვარდეს, არათუ აიტანო, არამედ გიყვარდეს. ეს არის ტოლერანტობის ყველაზე უმაღლესი გამოხატულება. ამდენად საქართველოს და ქართულ საზოგადოებას არ ჭირდება ბევრი ჭკუის სწავლება და ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან გამაღიზიანებელი ცალკეული ორგანიზაციების მხრიდან, როგორ უნდა ვიყოთ განსხვავებული ეთნოსის თუ ტრადიციული კონფესიების მიმართ ამტანები და ტოლერანტურები. მე წარმოგიდგენ თქვენ სომხურ, აზერბაიჯანულ და რუსულ ენებზე დაბეჭდილ ჩვენ საარჩევნო პროგრამას. მე მგონი ერთადერთი პოლიტიკური ორგანიზაცია ვართ, რომელიც თავის არა მხოლოდ საარჩევნო პროგრამებს, არამედ ჩვენს პარტიულ პერიოდიკასაც კი ვბეჭდავთ ქართულ სომხურ, ქართულ აზერბაიჯანულ ენაზე. ამას ვაკეთებთ იმის გამო, რომ ყველა საქართველოს მოქალაქეს, მიუხედავად მათი ეთნიკური წარმოშობისა, ხელი მიუწვდებოდეს ქართული პოლიტიკის ნააზრებზე. ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ისინი თავად გახდნენ ქართული პოლიტიკის, სახელმწიფოებრივად ქართული პოლიტიკის შემქმნელები. და ამას ისინი ვერ გააკეთებენ. ისინი ამას ვერ შეძლებენ იმ შემთხვევაში, თუ კი საზოგადოებაში და პოლიტიკურ სივრცეში, საჯარო სივრცეში მათი ინტეგრაციის მთავარი დამაბრკოლებელი პრობლემა და გარემოება, ბარიერი სახელმწიფო ენის ცოდნა კვლავ დარჩება ისეთ პრობლემად, როგორიც არის. ჩვენ ვიყავით ინიციატორები 3 წლის წინ განათლების სამინისტროს მიმართა წინადადებებით, რომ ის არასწორი მეთოდიკა, რომლითაც აზერბაიჯანულ სომხურ სკოლებში ისწავლებოდა ქართული ენა, შეცვლილიყო. ჩვენ გვყავს თავდადებული, ძალიან კარგი, მათ შორის ახალგაზრდა შუახნის და ასაკოვანი პედაგოგები, რომლებიც ჩადიან ასეთ რაიონებში, ასწავლიან ჩვენს აზერბაიჯანელ და სომეხ ბავშვებს. მაგრამ პრობლემა მდგომარეობდა იმაში, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლება მიმდინარეობდა ძველი ჩვეულებრივი მეთოდიკით. არადა დღეს სურათი გვაქვს ასეთი, როცა მე მარნეულში ან ახალქალაქში ხვდები ჩვენს თანამოძმეებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს, ქართული მათ უმეტესობას აღარ ესმის, უბრალოდ არ უსწავლიათ, რუსული აღარ იციან, იმიტომ რომ ახალი თაობები წამოვიდა და საბჭოთა კავშირში მათ არ უცხოვრიათ. პრობლემა არის კომუნიკაციის. და დღეს ჩვენ მივესალმებით იმ ფაქტს, რომ განათლების სამინისტროს მიერ უკვე დაიწყო სწავლება სრულიად ახალი მეთოდიკით, რომელიც ქართული ენის, როგორც უცხო ენის სწავლების სპეციფიკას მოიცავს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ქართული სახელმწიფო ენა ხელმისაწვდომი ხდება უფრო მეტად ჩვენი აზერბაიჯანელი და სომეხი ბავშვებისათვის. ჩვენ ხელს შეუწყობთ ამ პროცესს, როცა მთავრობაში ვიქნებით, ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოს სილამაზის, ჩვენი ღირსების, საერთაშორისო საზოგადოებას, ჩვენს რეგიონში, ჩვენი წონისა და ადგილის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის სწორედ ის განსხვავებულობა, რომელიც იმ მრავალფეროვნებასა და ერთობაშია, რომელიც ყველა ეთნიკურ უმცირესობასთან. მადლობთ ბატონო გიორგი. ბატონი დავით ბაქრაძე უპასუხებს დებატების მესამე შეკითხვას. ბატონო დავით, რას გვთავაზობთ ეთნიკურ უმცირესობათა უფლებების დაცვისა და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში მეტი ინტეგრაციისათვის? თქვენს ასევე 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. დიდი მადლობა. ნაციონალური მოძრაობის გეგმა მოუტანოს მეტი სარგებელი ხალხს. ერთად ავაშენოთ ქვეყანა, სადაც იქნება მეტი დასაქმებული ადამიანი, სადაც იქნება ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, სადაც სოფელი და გლეხი იქნება წელში გამართული და ოჯახებს აღარ შეეშინდებათ მაღალი ფასებით. ამ სარგებლით თანაბრად ისარგებლებს საქართველოს ყველა მოქალაქე განურჩევლად მათი ეთნიკური წარმომავლობისა. ეს არის ჩვენი პრინციპული შეხედულება. ყველა მოქალაქე სარგებლობს აბსოლუტურად თანაბარი უფლებებით. ამის საპირისპიროდ სამწუხაროდ ჩვენ ჯერ კიდევ ხედავთ
ქსენოფობიაზე, ზიზღზე და შეურაცხყოფაზე აგებულ პოლიტიკას. Მრავლად ვისმენთ ზოგიერთი ჩვენი კოლეგა პოლიტიკოსის მხრიდან შეურაცხყოფელ გამონათქვამებს ეთნიკური უმცირესობების მისამართით, მათ შორის ჩვენი სომხური და აზერბაიჯანული წარმომავლობის მოქალაქეების მიმართ, ჩვენი მეზობელი თურქების მიმართ. Უფრო მეტიც ხდება ქვეყნის დაყოფა კუთხეების მიხედვით და არაერთი მოგვისმენია კუთხური ნიშნით შეურაცხყოფა ჩვენი ქართველი ადამიანების. მე გაგახსენებთ უბრალოდ დეგრადირებული მეგრელების და ვაშლის გამყიდველი ქართველების მაგალითს. მე მინდა ხაზგასმით განვაცხადო, ჩვენი ძალა არის ჩვენს ერთობაში, ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენს მრავალფეროვნებაში. საქართველოს უდიდესი მეფე, წმინდა დავით აღმაშენებელი, ყოველ კვირა დადიოდა მეჩეთსა და სინაგოგაში, რათა პირადად მიეცა ტოლერანტობის მაგალითი. სწორედ ეს არის გზა, რომელსაც ირჩევს და არჩეული აქვს ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ გზა გაუხსენით ყველა ეთნიკურ ჯგუფს წარმატებისკენ. ჩვენს მთავრობაში, ჩვენს საპარლამენტო სიაში არიან ყველა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები და მათი შეფასების ერთადერთი კრიტერიუმია მათი საკუთარი შრომა და წარმატება. ბოლო 3 წელიწადში, რაზეც ასეთი პათოსით საუბრობენ ჩვენი ოპონენტები, ბოლო 3 წელიწადში ჩვენ გავხსენით ქართული ენის 8 სახლი სამცხე-ჯავახეთში, ქვემო ქართლსა და კახეთის არაქართველებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში. ასეულობით ადამიანი, ბავშვიც და მოზრდილიც, დღეს დადის და ეუფლება ქართულ ენას ამ სახლებში. 300 მასწავლებელი ცხოვრობს მუდმივად ოჯახებში და ასწავლის ქართულ ენას სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში. მიმდინარეობს მუდმივი სწავლება ადგილობრივი არაქართველი მასწავლებლების, რათა მათ შეძლონ და ქართულ ენაზე ასწავლონ ბავშვებს სკოლაში და ქართულად ამეცადინონ. მხოლოდ წელს ჩვენი ინიციატივის საფუძველზე, რომ ეროვნულ ეთნიკურ უმცირესობებს მათ მშობლიურ ენაზე გამოცდის ჩაბარების საფუძველზე მიეცათ უნივერსიტეტებში მოხვედრის საშუალება, მხოლოდ წელს ამ ჩვენი ინიციატივის საფუძველზე უნივერსიტეტებში ჩაირიცხა 386 აზერბაიჯანულენოვანი და 198 სომხურენოვანი აბიტურიენტი. აი ეს არის პრაქტიკული ნაბიჯები ჩვენი უმცირესობების უფლებების დაცვისკენ და მათი სრულფასოვანი ინტეგრაციისკენ. ეს არის ნაციონალური მოძრაობის გზა, უარი ძალადობას, უარი შეურაცხყოფას, უარი ქსენოფობიას. ჩვენ ვერ დაუბრუნდებით გათიშულობის და შუღლის წარსულში, იმიტომ რომ საქართველოს ყველა მტერი პირველ რიგში საქართველოს ყოფს ეთნიკური და კუთხური ნიშნის მიხედვით. ამიტომ ჩვენ უნდა ვიაროთ წინ და ყველამ ერთად ვიცხოვროთ უკეთეს. დიდი მადლობა ყველას, თქვენ დებატების 3 შეკითხვას უკვე უპასუხეთ. მე მეოთხე შეკითხვას მოგვიანებით დავსვამ, მანამდე კი თქვენ სწორედ მაგას ვამბობ, ბატონო გიორგი, თქვენ ყველას გაქვთ კვლავ თითო წუთი იმისათვის, რომ კომენტარი გააკეთოთ ან დამატებით თქვათ თქვენი სათქმელი და ამ შემთხვევაშიც იგივე რიგითობას ვიცავთ. ბატონი შალვა იქნება პირველი, ვინც გამოიყენებს ამ 1 წუთს. დაიწყეთ ბატონო შალვა. ტრადიციულად გავაგრძელებ შეწყვეტილი სიმღერიდან. სეპარატისტებთან მოფერებამ ჩვენ არაფერი არ მოგვიტანა. გავიხსენოთ, როდესაც აფხაზებს არძიმბას მეთაურობით დაუთმეთ უმრავლესობა აფხაზეთის პარლამენტში და მე ამ უმრავლესობამ დააგვირგვინა საქმე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რუღევი და საქართველოს გულის ჩამოტეხვით აფხაზეთის სახით. ამიტომ მე მივმართავ ჩვენს აფხაზებს, ჩვენს ოსებს, ჩვენს აზერბაიჯანელებს, ჩვენს სომხებს, ჩვენს რუსებს, ჩვენს უკრაინელებს, ჩვენს ებრაელებს, ჩვენს ქურთებს, ჩვენს იაზიდებს. ძმებო და დებო, ჩვენ ერთნი ვართ, ჩვენ ერთი წარსული გვაქვს, ერთი სამშობლო გვაგაჩნია, ჩვენ შვილებმა ერთად უნდა იცხოვრონ, ერთი მომავალი გვაქვს, ერთი ხომალდის მგზავრები ვართ და მოდი ეს ხომალდი ერთად გავიყვანოთ სოფლიო ოკეანის უსაფრთხო აკვატორიაში. რამდენიმე წამი კვლავ გქონდათ ბატონო შალვა. გამარჯვებას და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ სიაში ყველა ერის და ეროვნების წარმომადგენელია. გმადლობთ და ბატონი კახა კალაძე იქნება შემდეგი 1 წუთი გაქვთ დაიწყეთ. დიახ, მე მინდა ეს 1 წუთი გამოვიყენო უთხრა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით პროგრამა, რომელიც ჩვენი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი პრიორიტეტია. როდესაც ქართული ოცნება მოვა ხელისუფლებაში ოქტომბერში, მაშინვე შეიქმნება ფონდი. ფონდში, რომელშიც ჩაირიცხება 1 მილიარდი და მინდა აგიხსნათ თუ რას მოხმარდება ეს 1 მილიარდი. ეს თანხმა მოხმარდება მხოლოდ და მხოლოდ სოფლის მეურნეობას და სოფლის მეურნეობის განვითარებას. გაძლევთ სიტყვას, საქართველოში არ დარჩება არც ერთი რაიონი, არც ერთი სოფელი, არც ერთი დაბა, სადაც გლეხს ერთი მტკაველი მიწა დარჩეს დაუხნავ დაუთესავი. პირველ წელს თქვენთვის უფასო იქნება ყველანაირი ტრაქტორი, ყველანაირი საწვავი, სასუქი, შხამქიმიკატი, თესლი იმისთვის, რომ თქვენ მოსავალი მოიყვანოთ. სახელმწიფო იზრუნვებს თქვენს მიერ მოყვანილი მოსავლის რეალიზებაში. არა მარტო შიდა ბაზარზე, არამედ
დაგეხმარებით, რომ თქვენი მოყვანილი პროდუქცია გავიტანოთ რუსულ ბაზარზე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ რუსეთი ოკუპანტია დღეს, ჩვენი ტერიტორიების 20% ოკუპირებული აქვს, მაგრამ გაძლევთ პირობას, რომ ჩვენ აუცილებლად დავაბრუნოთ. ბატონი გიორგი, ერთი წუთი კომენტარისათვის. კარგი ცხოვრება უნდა ყველას. სომეხსაც, აზერბაიჯანელსაც, ქართველსაც. ყველა პრობლემა, რომელიც ჩნდება, მათ შორის ხელისუფლებისა და სახელმწიფოსადმი აგრესიული დამოკიდებულების, მოდის გაუნათლებლობის, ანუ განათლების პრობლემის და დაუსაქმებლობის, ანუ სიღატაკის და სიღარების გამო. მე პირადად, როდესაც დავდივარ ჩვენ სოფლებში და უყურებ იმ გლეხებს, იმ ფერმერებს, რომლებმაც ძალიან დიდი ჯაფი შრომის ოფლის ფასად მოიწიეს კარტოფილი, კომბოსტო, შევყავარ საწყობებში და შეუძლებელია იმ საწყობში სიარული, იმიტომ რომ დამპალია ეს ყველაფერი, ჩაწოლილია და დამპალი და გადასაყრელი ფულიც კი არა აქვს. თანაბრად ნერვიულობს ამაზე და განიცდის როგორც სომეხი, ასევე აზერბაიჯანელი და ქართველი. ამიტომ ყველაზე კარგი წამალი და გამოსავალი საქართველოში ნებისმიერი ტიპის ეთნიკური დაპირისპირების აღმოსაფხრელად და სეპარატისტული მიდრეკილებების ჩასახშობად. ეს არის ეკონომიკის განვითარება, სამართლიანი ტარიფები, სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურის ფეხზე დაყენება. ეს უნდა სომეხსაც, აზერბაიჯანელსაც. მადლობთ ბატონო გიორგი, ბატონი დავით ბაქრაძე გამოიყენებს ახლა ერთ წუთს კომენტარისათვის დაიწყეთ. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, არჩევნების სპეციფიკაა, რომ ვისმენთ ძალიან ბევრ დაპირებას ყველა პარტიისგან, ვინ რას გააკეთებს, განსხვავებით სხვა პარტიებისგან, მე წარმოგიდგენთ კონკრეტულ გეგმას, თუ რას გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა. ეს არის კალენდარი, რომელიც უახლოეს დღეებში შევა თითოეულ ოჯახში. ამ კალენდარში დეტალურად თვეების, კვირების, დღეების მიხედვით არის გაწერილი, თუ როდის რას გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა. შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითი, გადავშალოთ ნებისმიერ გვერდზე 2014 წლის ოქტომბერი 5 ქალაქი გადავა 24 საათიან წყალმომარაგებაზე, დასრულდება თბილისი-აგარა ხაშურის გზის მშენებლობა, დასრულდება წყალტუბოს რეაბილიტაცია. აი ეს არის კონკრეტულად გაწერილი საქმე და ეს არის საშუალება, რომ თითოეული მოქალაქე ამ ქვეყანაში იყოს მთავრობის მაკონტროლებელი. ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც სახში ექნება ეს კალენდარი, შეიძლება აკონტროლოს მთავრობა, აკონტროლოს ხელისუფლება, თუ რამდენად ასრულებს ის დაპირებას და რამდენად მიყავს ქვეყანა წინ. ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე ამ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ გვჯერა, ჩვენ შეგვიძლია ქვეყანა. მადლობთ ბატონო დავით და უკვე დადგა დრო დებატების მეოთხე შეკითხვის დასასმელად, რომელიც ეხება ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ამ კითხვაზე პირველ რიგში პასუხს გაგვცემს რიგით პირველი მონაწილე დებატებისა, ეს გახლავთ კახა კალაძე. ბატონო კახა, თქვენ 3 წუთი გაქვთ ამისათვის, მომისმინეთ და დაიწყეთ შემდეგ პასუხი. გააჩნია თუ არა თქვენს პარტიას კონკრეტული გეგმა ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად? დაიწყეთ. დიახ, მოგახსენებთ, ჩვენ გაგვაჩნია სრულიად მკაფიო და კონკრეტული ხედვა ამ ურთულესი პრობლემის მოსაგვარებლად. ჩვენი მთავარი იარაღი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში არის ეკონომიკა და დემოკრატია. ჭეშმარიტი დემოკრატია მოხსნის შიშის ფაქტორს, ხოლო ეკონომიკური აღმავლობა გააჩენს ინტეგრაციის სურვილს. დღეს როცა ოსი და აფხაზი ხედავს, თუ რა პირობებში აცხოვრებს სააკაშვილი ქართველ ერს, ბუნებრივია მათ არ ექნებათ ამგვარ სახელმწიფოში დაბრუნების სურვილი. ჩვენი ქვეყანა უნდა გახდეს მიმზიდველი აფხაზებისთვისაც და სამხრეთ ოსეთის მაცხოვრებლებისთვისაც. ჩვენ დასაბრუნებელი გვაქვს არა უბრალოდ ტერიტორიები, არამედ უპირველეს ყოვლისა ის ადამიანები, ვინც ამ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. ჩვენ უნდა დავამყაროთ პირდაპირი კონტაქტები აფხაზებთან და ოსებთან. იმავდროულად ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ საერთაშორისო ბერკეტები. უფრო ეფექტურად გამოვიყენოთ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების, ამერიკის შეერთებულ შტატებისა და ევროკავშირის ქვეყნების მხარდაჭერა. ეს იყო ყველაფერი, რაც მე მინდოდა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, რომელიც გახლავს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი პრინციპული ამოცანა. დაასრულეთ ბატონო კახა. მაშინ მე უკვე გადავალ შემდეგ მოპასუხეზე. გიორგი თარგამაძე უპასუხებს ჩვენს ბოლო შეკითხვას. ბატონო გიორგი, გააჩნია თუ არა თქვენს პარტიას კონკრეტული გეგმა ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად? თქვენ 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი მთავარი მისია საქართველოს პოლიტიკაში. ერთიანი საქართველო ყველა თაობისთვის პირველ რიგში ნიშნავს სწორედ იმ საბოლოო მიზანზე ორიენტირებას, რასაც ჩვენი ქვეყნის გაერთიანება ქვია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველომ უნდა ეფექტურად გააგრძელოს არაღიარების პოლიტიკა და საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ამ მიმართულებით აქტიურად იმუშავებს ჩვენი მთავრობა.
ასევე ჩართულობის ხარისხი უნდა გაიზარდოს იმისათვის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საერთაშორისო დამკვირვებლების მონიტორინგმა უფრო მეტი შედეგი გამოიღოს და ქართველები სადაც ჯერ კიდევ არიან, განსაკუთრებით გალის რაიონში, უფრო მეტად იყვნენ დაცულები, სამწუხაროდ ცხინვალის რეგიონში ამ მხრივ კიდევ უფრო მძიმედ გვაქვს საქმე და იქ მთლიანად ეთნიკური წმენდა განხორციელდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რუსული ფაქტორის გათვალისწინება მთელს ამ კონფლიქტში. რა თქმა უნდა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართულ-ოსური, ქართულ-აფხაზური დიალოგი რამენაირად უნდა დაიწყოს და ყველამ უნდა შეუწყოთ, როგორც კულტურული, ისე ადამიანური, ჰუმანიტარული, მათ შორის ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენას, რომ არ მოხდეს საბოლოო გაცივება ჩვენს ისტორიულ მოძმეერებს შორის ურთიერთობების. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, როდესაც იზრდებიან თაობები საქართველოს არაოკუპირებულ ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომლებსაც ერთმანეთთან სასაუბრო ენა არ აქვთ, რომელთაც აღარ აკავშირებთ გარკვეული ტრადიციები, მოყრულ ნათესაური თუ სხვა კავშირები. ეს არის სერიოზული პრობლემა. მაგრამ ამის პარალელურად ყველა ხვდებით, რომ რუსეთი ყოველთვის იქნება ერთ-ერთი მთავარი ხელისშემშლელი გარემოება ამ პრობლემის მოგვარებაში. ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ ვაქციოთ რუსული ელემენტი ხელშემწყობ ფაქტორად ამ პროცესში. აქ ჩვენ ხედავთ ერთადერთ გზას და ეს გზა გადის იმ ობიექტურ საფრთხის მატარებელ რეალობაზე, რომელიც არის მთელს რეგიონში. და რომელიც საფრთხეს წარმოადგენს როგორც საქართველოსთვის, ქართული სახელმწიფოებრიობისათვის, ასევე რუსეთის ფედერაციის ერთიანობისთვის, განსაკუთრებით მის სამხრეთ საზღვრებზე. ამიტომაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოს ნატოსთან თანამშრომლობა, ნატოსთან დაახლოვება, ჩვენ უნდა მოვახერხოთ ჩვენს ამერიკელ, ევროპელ პარტნიორებთან ერთად რუსეთს დავანახოთ მათი ინტერესი, დავანახოთ მათი გარდაუვალი ინტერესი ამ კუთხით თანამშრომლობასთან დაკავშირებით, რომ რელიგიურ ექსტრემისტთან და ეთნიკურ სეპარატისტთან დაპირისპირება ამ რეგიონში და შემაკავებელი ფაქტორის გამოყენება ნატოსი ამ რეგიონში საქართველოსთან ერთად ეს შედის როგორც საქართველოს სახელმწიფოს, ასევე რუსეთის ფედერაციის გრძელვადიან სტრატეგიულ სახელმწიფოებრივ ინტერესებში. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება იქნება ძალიან რთული და მე არ მაქვს ილუზია, რომ პუტინის პრეზიდენტობის პირობებში ეს ბარიერი სწრაფად გადაილახება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ისტორია თავის ადგილზე დააყენებს ყველაფერს. მე მიმაჩნია, რომ ამის პარალელურად ჩვენს ქვეყანაში კეთილდღეობის სახელმწიფოს შექმნა, იმ პროგრამის განხორციელება, რომელიც გვაქვს ქართულ ქრისტიან დემოკრატებს და ეს პროგრამა ფუნდამენტურად ძალიან ახლოს დგას გერმანელი ქრისტიან დემოკრატების მიერ განხორციელებულ სტრატეგიულ გეგმასთან, რომელმაც გერმანია გააერთიანა რამდენიმე წლის წინ, მოიტანს ზუსტად იმ შედეგს, რასაც ქვეყნის გაერთიანება. მადლობთ ბატონო გიორგი. ბატონი დავით ბაქრაძე უპასუხებს უკვე მეოთხე შეკითხვას. ბატონო დავით, გააჩნია თუ არა თქვენს პარტიას კონკრეტული გეგმა ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად? თქვენს ასევე 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. რა თქმა უნდა, არაფერია იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე საქართველოს უსაფრთხოება და ჩვენი ქვეყნის მთლიანობა. ჩვენ არ უნდა შევწყვიტოთ მუშაობა ქვეყნის გაერთიანებისთვის, ჩვენი დევნილების უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნებისთვის. აშკარაა, რომ ამას სჭირდება დრო და მოთმინება, მაგრამ დასაწყისისთვის კარგად უნდა გვესმოდეს მიზეზი თუ რამ შექმნა პრობლემა. წლების მანძილზე რუსეთი ცდილობდა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის გამოყენებას საქართველოს დასასუსტებლად. ორჯერ 1991, 92 და 2008 წლებში რუსეთმა განახორციელა პირდაპირი სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ. პრეზიდენტმა პუტინმა ამას წინათ საჯაროდ განაცხადა, რომ მან დაგეგმა და დაიწყო 2008 წლის ომი. პრეზიდენტი მედვედევი კიდევ უფრო შორს წავიდა და განმარტა თუ რატო გააკეთა რუსეთმა ეს ნატოს გაფართოების შესაჩერებლად. ამიტომ ჩემთვის ძალიან უცნაური და გულსატკენია, როდესაც საქართველოში ჯერ კიდევ არსებობენ პოლიტიკოსები, ვინც ეჭვის ქვეშ აყენებს რუსეთის ბრალეულობას და ცდილობს საკუთარ ქვეყანას გადააბრალოს ომის დაწყება. ბატონებო, ხელისუფლებასთან ბრძოლა ნებისმიერი ოპოზიციის ლეგიტიმური ვალდებულებაა, მაგრამ ხელისუფლებასთან ბრძოლა არასდროს არ უნდა გადაიზარდოს ქვეყანასთან და ქვეყნის ინტერესებთან ბრძოლაში. ხომ გვესმის, რომ საქართველოს აგრესორად წარმოჩენით, ჩვენ ხელფეხს უხსნით რუსეთს დაუნტკიცოს ყველას, რომ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი არასდროს არ უნდა დაბრუნდეს უკან. სწორედ ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას საქართველოს გამთლიანებისთვის. ჩვენს პარტნიორებთან ერთად, შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან ერთად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ საერთაშორისო ბერკეტების გამოყენებით შეწყდეს რუსული ოკუპაცია და რუსეთმა შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები და გაიყვანოს ჯარები. მე ვიყავი კონფლიქტების მინისტრი, მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ ცხინვალშიც და სოხუმშიც. ჩვენ არაფერი გვაქვს მათთან საჩხუბარი და საომარი. მე მინდა გამოვიყენო ეს ეთერი და სიმბოლურად გაუწოდო ხელი ყველას, სოხუმშიც და ცხინვალშიც და უთხრა, ჩვენ გთავაზობთ დიალოგს, მშვიდობას
და ერთიან ძლიერ ქართულ სახელმწიფოში ცხოვრებას, რაც შეესაბამება აფხაზი და ოსი ხალხის ეროვნულ ინტერესს. სწორედ ამას შეიცავს და ამაზეა დამყარებული სახელმწიფო ჩართულობის სტრატეგია, რომელიც უკვე მიიღო და დაამტკიცა საქართველოს მთავრობამ. ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას, რომ კონფლიქტების მოგვარებამდე ჩვენს დევნილებს ჰქონდეთ ღირსეული ცხოვრების პირობები. მე მინდა შევეხო რუსეთთან ურთიერთობას. ჩვენ გვსურს ნორმალური ურთიერთობა რუსეთთან. ჩვენ გავაუქმეთ ვიზები რუსეთის მოქალაქეებისთვის. ჩვენ გადავდგით მთელი რიგი ცალმხრივი ნაბიჯები, მაგრამ განსხვავებით ზოგიერთი ჩვენი ოპონენტისგან, ჩვენ არ გვსურს რუსეთთან ურთიერთობა აფხაზეთის და ცხინვალის დაკარგვის ხარჯზე. ჩვენ არ გვსურს რუსეთთან ურთიერთობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი შვილების ევროპული მომავლის და პერსპექტივის ხარჯზე. ამიტომ საქართველო აუცილებლად გამთლიანდება, ეს დღე აუცილებლად დადგება, მაგრამ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი იქნება მხოლოდ იმ საქართველოს ნაწილი, რომელიც არის ძლიერი, განვითარებული ევროპული სტრუქტურების წევრი და რუსეთის ღირსეული მეზობელი და პარტნიორი. ამას ემყარება ჩვენი პოლიტიკა და ის აუცილებლად იქნება. მადლობთ ბატონო დავით, ბატონი შალვა ნათელაშვილი უკვე უპასუხებს მეოთხე შეკითხვას დებატებში. ბატონო შალვა, თქვენს გიმეორებთ მე ამ შეკითხვას. გააჩნია თუ არა თქვენს პარტიას კონკრეტული გეგმა ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად, თქვენც ასევე 3 წუთი გაქვთ და დაიწყეთ. აქ შეიძლება არსებობდეს ერთადერთი ჭეშმარიტი მიდგომა. ჯერ უნდა მოვიცილოთ ძვირფასო მეგობრებო, თავარი ოკუპანტი ჩვენი ქვეყნისა მიხეილ სააკაშვილისა და მისი რეჟიმის სახით და არ უნდა დაუშვათ მათი მსგავსი ნატოისტების მოსვლა ხელისუფლებაში, ისეთები როგორიც არის ივანიშვილები, უსუფაშვილები, ხიდაშელები, ბერძენიშვილები, ამერიკელებზე უფრო პროამერიკულნი და ამერიკის გრანტებზე გაყიდულები და ამერიკის ბანკებში ფულები შენახული და ამერიკის ლაქეობის გაგრძელება რო უნდათ. ჩვენ ევროპა უნდა ვთქვათ რუსეთის ლაქეობაზე, ამერიკის ლაქეობაზე, ნატოში უაზრო სტრაფვაზე, რამაც დაგვაკარგია ჩვენი გული და ჩვენი სული, ჩვენი შიდა ქართლი, სამაჩაბლო, ჩვენი აფხაზეთი და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება რუსეთი მიუჯდეს ჩვენთან მოლაპარაკების მაგიდას და დავიწყოთ დეოკუპაციის პროცესი და ეს უკვე რეალობა იქნება და დრო კიდევ არის ჯერ კიდევ ამისათვის, სანამ ის აფხაზეთისა და ოსეთის ელიტა პოლიტიკური არ ჩამოყალიბებულა დამოუკიდებლობის ატმოსფეროში და სანამ ჯერ კიდევ ემორჩილებიან რუსეთს. თორემ მე ისინი აღარ დაუჯერებენ რუსეთს რომ გაუტყბებათ ეს რწმუნებათა სიგელების მიღება უცხოეთის ელჩებისაგან. ჯერ კიდევ არის დრო რომ 1 ოქტომბერს მოვიცილოთ სააკაშვილი ივანიშვილის დაჯგუფება მეგობრებო, არ მივცეთ ხელისუფლება, გადავარჩინოთ საქართველოს და საქართველოს რო აღდგენილი იქნება და გაერთიანებული, მერე თვითონ რუსეთი შევარდება ნატოში, ისეთი ეპოქა დადგება, ხო ხედავთ რა ისლამური საფრთხები დაიძრა, რა ექსტრემიზმი დაიძრა, როგორ თანამშრომლობენ რუსეთი, ამერიკა და ნატო ერთმანეთთან და ჩვენ შევხვებით უკან, ნუ შევწირავთ ამ უაზრო ნატოობას, ჩვენ საქართველოს ჩვენს გულს, ჩვენს სულს, ჩვენი შვილების მომავალს, რა გვჭირს ხალხო, გავიხედოთ რა ხდება ჩვენს გარშემო, რომელ სამუშაო ადგილებს შევქმნით, რომელ სოფლის მეურნეობას გადავარჩენთ, თუ რუსეთმა არ გახსნა სავაჭრო გზები, თუ ჩვენი გლეხი არ გავიდა, ინჟინერი არ გავიდა, ბავშვი არ გავიდა, არ ისწავლა, არ ჩამოვიდა ნედლეული, არ ჩამოვიდა კაპიტალი, არ შეიქმნა სამუშაო და მუშახელის გადაადგილების ერთიანი სივრცე ვლადივოსტოკამდე, ეს ხო უზარმაზარი ბაზარია, ადრეს თქვი რომ ეს არის ჩვენი შრომით შექმნილი, უმაღლესი მთავარსარდალი სტალინი იყო, რომელმაც გადაარჩინა დღევანდელი რუსეთის იმპერია. და რომელმაც შექმნა დღევანდელი მსოფლიო მარცხენივი მართალი მის ძეგლი მოიპარა სააკაშვილმა და ნაცმოძრაობამდე გადამალა სადღაც, მაგრამ ვერ წაშლია მსოფლიო ისტორიიდან იმ კაცს. ეს არის ფაქტი. ამიტომ რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებაზე გადის საქართველოს დეოკუპაციის გზა. არც ნატო, არც ამერიკა რუსეთს ატომურ ომს არ დაუწყებს ჩვენს გამო. ხო დავინახეთ რომ არ დაუწყო, გამოაგზავნა იმ ბუშმა გემი რაღაცა წყლითა და იმი დატვირთული, რა ქვია, ის ბავშვებს რო აცმევენ რო არ ის ჩაისვარონ. თუმცა მაინც არ უშველა ამას ამან პრეზიდენტს როგორ გამორბოდა ვნახეთ არა და კიდე როგორ გაჭავდა საკუთარ გასტურს და როგორ იყო დამალული ივანიშვილის თავის ბუნკერში. ხა არა მოუღია მაშინ და არ უთქვა რომ არ დაიწყო უაზრო ომი, არ მიეყენო ცხინვალს ტანკები და გრადები. იმიტომ რომ რუსეთი ჩასაფრებული იყო და ელოდა ამ მომენტს რომ ტანკები შემოიყვანა. მიზეზი უნდოდა და ეს მიზეზი მისცა შესანიშნავად. აბა რომ გამოვედი მე და გამოვედი ძაღლისყბა ბატონო დავით 1 წლით ადრე სანამ დაიწყებოდა ეს ვაკხანალია რომ არ დაძრა ტანკები, არ დაიწყოთ ომი. დავიღუპებით, ხო გამომაცხადეს რუსეთის აგენტად და კინაღა მომკლეს, ხო? გამოდიქი თუ არა სწორი? ეს ამზადებდა ამას, ეს აპირებდა ამას. დარწმუნებულად თქვენ არ შეგიძლიათ. დასრულდა დრო, ბატონო შალვა. დიდი მადლობა ყველა თქვენგანს, თქვენ უკვე უპასუხეთ ყველა იმ შეკითხვას, რომელიც როგორც აღმოჩნდა აინტერესებს ამ მომრჩეველს და ახლა უკვე კვლავ გვაქვს დრო იმისათვის, რომ თითო წუთი გამოიყენოთ კომენტარებისათვის, ჩვენ კვლავ იგივე თანმიმდევრობით მივდივართ. შესაბამისად ბატონი კახა კალაძე დაიწყებს ამ შემთხვევაში ამ დროისათვის კომენტარის გაკეთებას 1 წუთი გაქვთ და მე მინდა ეს 1 წუთი გამოვიყენო და შევეხო ემიგრაციის თემას, რომელიც ძალიან აღელვებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. როგორც მოგეხსენებათ,
ჩვენი ქვეყნიდან გასულია 1 მილიონზე მეტი ადამიანი და ეს რიცხვი ყოველთვის იზრდება. ადამიანების უმრავლესობა ქვეყნიდან გასულია იმისთვის, რომ თავიანთ ოჯახებს, თავიანთ პატარებს ლუკმაპური გამოუგზავნონ. ახალგაზრდა დედები მიდიან თურქეთში, საბერძნეთში, უცხოეთის სხვადასხვა ქვეყნებში იმის გამო, რომ ჩვენ ქვეყანაში არ დაედგომებათ, არ გაეჩერებათ. ისეთი პირობებია შექმნილი. ჩვენ გაძლევთ პირობას. ყველა წასულ ემიგრანტს დავაბრუნებთ საქართველოში. აქ მცხოვრებ ადამიანებს ისეთი სამუშაო პირობები შეიქმნება ერთი წამით, ერთი წუთით არ ექნება სურვილი დატოვონ ჩვენი ქვეყანა. დაასრულეთ ბატონო კახა. მაშინ ბატონი გიორგი დაიწყებს უკვე ერთწუთიანი კომენტარის წუთიან დროს იმისათვის რომ კომენტარი წარმოთქვას. ბატონო გიორგი, შეგიძლიათ დაიწყოთ. ორ ფაქტორს მინდა გავუსვა ხაზი, რადგან ჩვენთვის ყველაზე მტკივნეულ პრობლემაზე ვსაუბრობთ. პირველი, მე მინდა იცოდეს, ეს იცის ჩვენმა მომრჩეველმა, მაგრამ იმ ადამიანებმა, რომლებიც ახლა ფიქრობენ თავისი გადაწყვეტილება რომელ პოლიტიკურ ძალას დაუკავშირონ. ჩვენ ვართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოპოზიცია. რადგან ვიცით, რომ სანამ ნაციონალური მოძრაობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ერთპარტიულად იქნება ქვეყნის სათავეში, ამ ქვეყანას ერთიანობა არ უწერია. მაგრამ ჩვენ არ ვართ ქართული სახელმწიფოს ოპოზიცია. და მე მახსოვს პრეზიდენტ სააკაშვილის, უკაცრავად პრეზიდენტ შევარდნაძის, მისი მამობილის განცხადებები, როდესაც ცხინვალის ომის შემდეგ მან ილაპარაკა იმაზე, რომ ქართველებს ბრალი მიუძღოდათ იმ ამბებში, რაც მოხდა. და დღესაც ოსები და რუსები ამ განცხადებას იყენებენ ჩვენ საწინააღმდეგოდ. ამიტომ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და საკუთარი თავი ოპოზიციაშიც წარმოვიდგინოთ, ვისაც ეს უჭირს ქვეყნის ხელისუფლებაში. ჩვენ მოგვიწევს მოლაპარაკებათა მაგიდასთან დაჯდომა და იქ უნდა მომგებიანი პოზიცია. დასრულდა ბატონ გიორგი, გმადლობთ. ბატონი დავითი, 1 წუთი გაქვთ, დაიწყეთ. დიდი მადლობა. მოკლედ მე შევეხები ემიგრანტთა თემას და ვიტყვი, რომ ამ ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა იძულებული იყო საქართველოსდან წასულიყო სწორედ მაშინ, როდესაც საქართველოში იყო თამაზაშვილის პოლიცია, როდესაც საქართველოში იყო ხუფენიას საპენსიო ფონდი, როდესაც საქართველოში იყო ონოფრიშვილის ბიუჯეტი და როდესაც საქართველოში იყო ასლან აბაშიძის რეჟიმი. ამიტომ ამ ადამიანების დაბრუნებით ჩვენ ქართველ ემიგრანტებს ვერ დავაბრუნებთ. და მეორე რაც მინდოდა მეთქვა, რაც არ უნდა დიდი იყოს ჩვენ შორის განსხვავებები, ყოველთვის უნდა შეგვეძლოს ერთმანეთის გვერდში დგომა იქ, სადაც ეს სჭირდება ჩვენს ქვეყანას. დღეს ჩვენ ქვეყანას სჭირდება წინსვლა და სტაბილურობა. დღეს ჩვენ ქვეყანას სჭირდება განვითარება არჩევნების შემდეგ. აქეთკენ მოგვიწოდებს ყველა ჩვენი მეგობარი და ყველა ევროპელი და ამერიკული საერთაშორისო ორგანიზაცია. ამიტომ მე მინდა სიმბოლურად ხელი გაუწოდო დღეს ყველა ჩვენ ოპონენტს და შევთავაზო. დავდგეთ ერთად და ვიმუშაოთ ერთად მომავალ პარლამენტში იმისთვის, რომ ქვეყანა წავიყვანოთ წინ და არა უკან. ვიყოთ კრიტიკულები, ვიჩხუბოთ, მაგრამ დავდგეთ ერთად იქ, სადაც ეს სჭირდება ქვეყნის. მადლობთ ბატონო დავით, ბატონი შალვა, რომელიც გამოიყენებს 1 წუთს იმისათვის, რომ კომენტარი გააკეთოს ან სათქმელი თქვას, დაიწყეთ ბატონო შალვა. ვიმეორებ, ნატოზე უარის თქმა არის გარანტია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის. სხვა ყველანაირი საუბარი, რომ აი ნატოც გვინდა და რუსეთიც გვინდა და ესაც გვინდა და ისაც გვინდა, არის დროის გაყვანის პოლიტიკა და არის ხალხის მოტყუების ძალიან დანაშაულებრივი მცდელობა თუ უკვე დამთავრებული ქმედება. იმავდროულად მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ შეწყდება დაძაბულობა და დაპირისპირება საქართველოს ხარჯზე რუსეთსა და ამერიკას შორის. ამას დავამთავრებთ და საქართველოს გადავაქცევთ ამ ორ ზესახელმწიფოს შორის თანამშრომლობის, ბიზნესის გაცვლის, გადაადგილების, ტრანზიტის ძალიან მომგებიან სივრცეთ, რომელიც თანაბრად გამოადგება მთელ მსოფლიო თანამეგობრობას და თანაბრად ღირსეულად წარსდგება დღევანდელი ცივილიზაციის წინაშე. და აი ახლა ვიყავი მე ამერიკაში ვიზიტად და მქონდა საუბარი ძალიან მაღალ წრეებთან, სენატორებთან, სტრატეგიულ ცენტრებში, თანახმანი არიან ისე რომ ჩვენი დიპლომი გათანაბრდეს ამერიკულ დიპლომთან, ჩვენ მქონდეს უვიზო რეჟიმი ამერიკაში, მაგრამ სააკაშვილი, ივანიშვილი ლობისტურ კანტორებს უხდიან ფულს და არ მუშაობენ კონტაქტებზე რეალურ პოლიტიკურ წრეებთან. ლობისტური კანტორები დასრულდა დრო ბატონო შალვა. ბატონებო, ჩვენი დებატები დასასრულს უახლოვდება, თქვენ ყველა შეკითხვას უპასუხეთ, მაგრამ თქვენ კიდევ გაქვთ 3 წუთი იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ შემაჯამებელი სიტყვით უკვე მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს, ან თუ დაგჭათ რაიმე სათქმელი, კვლავ გამოიყენოთ ეს 3 წუთი ამისათვის და ჩვენ რა თქმა უნდა არ ვარღვევთ რიგითობას, რომელიც დებატების წესების მიხედვით არის განსაზღვრული და ამ შემთხვევაში პირველი 3 წუთი გამოსვლისათვის აქვს ნომერ მეორე კანდიდატს დებატების წილისყრის შედეგად გამოვლენის, ეს გახლავთ გიორგი თარგამაძე. ბატონო გიორგი, 3 წუთი გაქვთ ბოლო შემაჯამებელი სიტყვისათვის და დაიწყეთ. ჩემო ძვირფასებო, ვინც არ უნდა იყოთ და რა საკანისაც არ უნდა იყოთ. ადამიანის მოქმედების
მთავარი სტიმული არის მისი პირადი ინტერესი. მისი სიყვარული ღმერთისადმი, მისი სიყვარული სამშობლოსადმი, მისი სიყვარული ოჯახის წევრებისადმი. ყველა ადამიანს სურს იცხოვროს ისეთ გარემოში, სადაც თავს იგრძნობს უფრო მეტად დაცულად, უსაფრთხოდ და კომფორტულად. ყველა ნორმალური ადამიანის სურვილი არის შულს მისცეს ნორმალური ხარისხიანი განათლება, საკუთარ მეუღლესთან იყოს პირნათელი და არ იყოს ისეთ მძიმე მდგომარეობაში მის ღირსებასთან, როგორშიც არიან ქართველი მამაკაცების საკმაოდ დიდი ნაწილი განსაკუთრებით საქართველოს რაიონებში, რომლებიც თავიანთი მეუღლეების მიერ უცხოეთში ძალიან მძიმე შრომის შედეგად მოპოვებული და გამოგზავნილი თანხებით ასაზრდოებენ ოჯახებს. ყველა ნორმალურ ოჯახს სურს ოჯახში ჰქონდეს სადაზღვევო პაკეტი, რომელთაც მათი პენსიონერი მოხუცები არათ უბრალოდ წნევის სწავლას, არამედ ელემენტარულ მოთხოვნილებებსაც და უფრო სერიოზულ მოთხოვნილებებსაც დაიკმაყოფილებენ. ყველა ნორმალურ ოჯახს უნდა, რომ ჰქონდეს ერთი მანქანა ოჯახში, რომელსაც გადაადგილდება, რომელიც დიდი ხანია უკვე თანამედროვე მსოფლიოში აღარ არის ფუფუნების საგანი და ყველა ნორმალური ოჯახი გეგმავს და ფიქრობს, როგორ მოახერხოს, რომ წელიწადში ერთხელ წავიდეს დასასვენებლად და ოჯახი თავისი შვილები, თავისი მეუღლე გაიყვანოს და ასვენოს. აი ის გეგმა, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ და გეგმა, რომელიც მიმართული არის ქვეყანაში გრძელვადიან მშვიდობაზე. გეგმა, რომელიც მიმართულია იმაზე, რომ ქვეყანაში დამთავრდეს გაუწონასწორებელი პოლიტიკური ლიდერების მიერ საკუთარ ქვეყანასა და საკუთარ მოსახლეობაზე დაუმთავრებელი ექსპერიმენტების ჩატარება. გეგმა, რომელიც გთავაზობს კეთილდღეობის სახელმწიფოს აშენებას, სადაც შვილებს ექნებათ ხარისხიანი და ხელმისაწვდომი განათლება, სადაც საშუალო ასაკის ადამიანებს არ ექნებათ პრობლემა დასაქმების, სადაც ჩვენი ხანდაზმული ადამიანები იქნებიან სათანადო დაფასებულები. ეს გეგმა არის ქრისტიან-დემოკრატიული პროგრამა ერთიანი საქართველოსთვის, ყველა თაობისთვის. და მე მინდა გითხრათ ამავე დროს ბოლოს მნიშვნელოვანი რამ ჩვენთვის ქრისტიან-დემოკრატებისთვის. ჩვენ რამდენიმე წელია რაც ვართ ქართულ პოლიტიკაში. მაგრამ ჩვენ შორის თითქმის არ არის ისეთი ადამიანი, რომელსაც სხვადასხვა პროფესიაში, თავის საქმეში ქართული საზოგადოება თვალს არ ადევნებდა. ჩვენ წაგებისთვის არსად არასოდეს მივსულვართ. სადაც მივსულვართ, ყოველთვის ჩვენი ფუნქცია, ჩვენი მისია ბოლომდე შეგვისრულებია. ჩვენი მისია არის ქართულ პოლიტიკაში მიხეილ სააკაშვილის ერთპარტიული მმართველობის დამთავრება. ჩვენი მისია არის ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. ჩვენ არასოდეს ვუღალატებთ საქართველოს ევროპულ არჩევანს, ჩვენ არასოდეს ვუღალატებთ ჩვენს ხალხს და ყოველთვის ვეთქვით სიმართლეს და ჩვენ მოუტანთ ჩვენს ქვეყანას სამართლიანი ტარიფებით ძლიერ ქართულ ეკონომიკას, რომელიც დაასაქმებს ყველა ოჯახს და რომელიც შეიტანს კეთილდღეობას ყველას. გმადლობთ ბატონო გიორგი და 3 წუთი შემაჯამებელი გამოსვლისათვის უკვე დავით ბაქრაძეს. ბატონო დავით, შეგიძლიათ დაიწყოთ. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო საზოგადოებრივ მაუწყებელს დღევანდელი დებატისთვის. ვფიქრობ, დებატები ნამდვილად შედგა და იყო კარგი და თემატური განხილვა. მე მივესალმები ბატონ კალაძის შემოსვლას პოლიტიკურ დებატებში. მე ყოველთვის ვფიქრობდი, რომ ის ძალიან კარგი ფეხბურთელია და მივესალმები იმ წვლილს, რომელიც დღეს მან შემოიტანა პოლიტიკური დებატების თემატურად ჩატარებაში. დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოში დემოკრატია ვითარდება და ჩვენი არჩევნები ნამდვილად იქნება სწორედ იდეებზე დამყარებული და თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები. დღეს კიდევ ერთხელ გამოაჩინა ამ დებატებმა ყველა ბრალდების, დაპირისპირების და გეგმის გამჟღავნების ფონზე, რომ პრინციპული შეკითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს 1 ოქტომბერს, გახლავთ შეკითხვა, გააგრძელებს ქვეყანა წინსვლას თუ დაბრუნდება საქართველო უკან. მე არ მინდა რომ საქართველო დაბრუნდეს უკან. მე არ მინდა რომ საქართველო დაბრუნდეს ედუარდ შევარდნაძის სიბნელის და ასლან აბაშიძის ფეოდალიზმის ეპოქაში. მე არ მინდა რომ ქართველი პენსიონერი დაბრუნდეს ბატონი ხუფენიას პენსიების ეპოქაში. მე არ მინდა რომ ქართველი დედები დაბრუნდნენ ბატონი თამაზაშვილის პოლიციის ეპოქაში, სადაც ბავშვს ვერ უშვებდნენ ქუჩაში. ეს არ არის ჩვენი მომავალი. ეს არის მომავალი, რომელიც 10 წლით უკან დახევს ქვეყანას. ამიტომ მოდით ვისაუბროთ იმაზე, როგორ წავიყვანთ ქვეყანას წინ. სწორედ ამას თავაზობს ხალხს ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, როგორ დავასაქმოთ მეტი ადამიანი და დავამარცხოთ უმუშევრობა. როგორ იყოს ჯანდაცვა ყველასთვის ხელმისაწვდომი, რომ ერთხელ და სამუდამოდ წარსულს ჩავაბაროთ კურნალობის და ექიმთან მისვლის შიში. როგორ დავეხმაროთ ქართულ სოფელს და ქართველ გლეხს, იმისთვის რომ გლეხი იყოს წელში გამართული და სოფელი იყოს ძლიერი. როგორ მივეხმაროთ ჩვენს ოჯახებს ცხოვრების ძვირიფასების მოგვარებაში და გადახდაში 1000 ლარიანი ვაუჩერის დახმარებით. ეს ყველაფერი არის გეგმა, რომელსაც ჭირდება ცხოვრებაში გატარება. საქართველომ გრძელი გზა გაიარა.
ამ გზის განმავლობაში ჩვენ გქონდა წარმატებები, მაგრამ ბუნებრივია ყველაფერი ვერ გავაკეთეთ. ამიტომ ჩვენი ამოცანაა გავაგრძელოთ წინსვლა და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ 4 წლის შემდეგ საქართველოს იყოს უკეთესი ქვეყანა, რომ ხალხმა მიიღოს მეტი სარგებელი. გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დაცული და ძლიერი. გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველოს იყოს ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახის ღირსეული წევრი და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ პოლიტიკოსები ერთმანეთს ვებრძოლოთ მხოლოდ ერთადერთი მიზნით, როგორ წავიყვანოთ ქვეყანა წინ და როგორ მოუტანოთ მეტი სარგებელი ხალხს და არა იმისთვის, როგორ დავხიოთ ქვეყანა უკან და გადავჩეხოთ იმ სიბნელეში, საიდანაც ძლივს ამოვედით. ამიტომ ჩვენი გეგმაა ვიაროთ წინ, იყოს საქართველოს უფრო ძლიერი ქვეყანა, მეტი დასაქმებულით, უფრო ძლიერი სოფლით, ხელმისაწვდომი ჯანდაცვით, წელში გამართული ოჯახებით. ეს არის ის, რის გაკეთებასაც ნაციონალური მოძრაობა თავაზობს ხალხს და მე მჯერა არჩევანი ხალხზეა და ხალხთან ერთად და ხალხის გულისთვის ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონი შალვა ნათელაშვილი გამოიყენებს ახლა 3 წუთს იმისათვის, რომ შემაჯამებელი სიტყვით მიმართოს ამ მომრჩეველს. დაიწყეთ. მე მადლობას ვეუბნები კოლეგებს დებატებში მონაწილეობისათვის და კიდევ ერთხელ დაბეჯითებით მივმართავ ბატონ სააკაშვილს და ბატონ ივანიშვილს. დავანებოთ თავი პოლიტიკას, ფილოსოფიურ კატეგორიებს და გეოპოლიტიკას. თუ კაცები ხართ, არჩევნებამდე დარჩა 2 კვირა, გამოდით და დამიჯექით. გნებავთ ცაცაკე, გნებავთ ერთად. თუ თქვენი ბუნკერებიდან გამოსulis გეშინიათ ან დისკომფორტი გექნებათ, მე მოვალ თქვენ სასახლეებში და თქვენ კაბინეტებში. მითხარით, როდის მოვიდე და როდის გააკეთოს ტელევიზიამ ჩართვა. მეტი რა გავაკეთო, მეტი რა ვთქვა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ისტორიის საათი შეუბრალებელი სისწრაფით მიექანება წინ. ჩემო დებო, ჩემო ძმებო, ჩემო დედებო, მამებო, პაპებო, ბებიებო, შვილებო და შვილიშვილებო, თქვენ ხო კარგად იცით, რომ შალვა ნათელაშვილის და ლეიბორისტული პარტიის მეტი იმას, რაც თქვენ გინდათ, არავინ არ გაგიკეთებთ. ყველა დაგპირდებათ იმისათვის, რომ არჩევნების მერე აგიხსნან, რატო ვერ გააკეთეს დაპირებული. და ეს 20 წლიანი გამოცდილება ამის ჭეშმარიტი დასტურია. ჩვენს მეტი თქვენ უფასო საშუალო განათლებას, უფასო უმაღლეს განათლებას, უფასო მაგისტრატურას, უფასო ჯანდაცვას, სამუშაო ადგილებს, ნატოზე უარის თქმას, რუსეთთან ბაზრის გახსნას, სოფლის მეურნეობის გადარჩენას, ტარიფის დაწევას თეთრ ნახევრამდე, დენის ტარიფის, წყლის ტარიფის გაუქმებას, უაზრო გადასახადების გაუქმებას, საბაგმო პროცენტების გაუქმებას, პატიმრების პირადი საქმეების გადახვედრას, თქვენ სრულ რეაბილიტაციას და კომპენსაციას, ანაბრების დაბრუნებას, დიდრების უკანონოდ წაღებული ქონების თქვენთან უკან დაბრუნებას, ჩვენს მეტი ამას არავინ არ გაგიკეთებთ, ჩემო ძვირფასებო, მაპატიეთ შეურაცხყოფად არავინ არ მიიღოთ, ამის დასტურია ქართული მწარე პოლიტიკური სინამდვილე, მწარე ჩვენი სოციალური ყოფა და ერის ფაქტობრივი გენოციდი, რაშიც ამ ხელისუფლებამ და მასთან შეკრულმა ოპოზიციურმა სატელიტებმა მიიყვანეს ჩვენი ხალხი და ჩვენი ამაყი თავაწეული დიდარი და სხვებს რო შურდათ ყოველთვის ისეთი ქვეყანა. თქვენ ხო გახსოვთ, რომ თბილისში უფრო ძვირი იყო ბინები სოხუმში და ბათუმში ვიდრე მოსკოვში. მოსკოვის ოროთახიანი ბინა აქ იცვლებოდა ერთოთახიანზე. ეს ფაქტი მე მახსოვს ძალიან კარგად. ეს დრო არ წასულა, ეს პოტენციალი არ დაკარგულა. ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ ისე ვაკ ვართ, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში. მეგობრებო, 2 ოქტომბერს გავიგუძებ და მე და თქვენ, ჩვენ და თქვენ ერთმანეთს ისევ შევრჩებით ოცნება წამხდარი, ნაღვლიანი თვალები და იმედ დაკარგული. მოდი, ეს დღე არ გათენდეს და ჩვენ საერთო გამარჯვებას გაუმარჯოს. მე მინდა თელ საქართველოს მოუწოდო 26 სექტემბერს შევიკრიბოთ 3 საათზე სპორტის სასახლეში მეგობრებო. მომავლის ყრილობაზე და კონკრეტულად ვილაპარაკოთ იქ ეს ტაიმერი არ შეგვიშლის იმის თაობაზე, თუმცა დიდ მადლობას უცხადებ ტელევიზიას რა თქმა უნდა. იმის თაობაზე საუბარს თუ როგორ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ჩვენ უნდა ჩვენი ვშვათ მყოფობადი, ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს, შევიკრიბოთ მომავლის ყრილობაზე ჩვენს მომავალ. მადლობთ ბატონო შალვა, ბატონი კახა კალაძე, რომელიც ახლა 3 წუთს გამოიყენებს იმისათვის, რომ შემაჯამებელი სიტყვა წარმოთქვას. ბატონო კახა, შეგიძლიათ დაიწყოთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ჩემს ოპონენტებს, ძალიან საინტერესო დებატები შედგა მართლაც. აქ ყველამ მოისმინეთ ჩვენი ხედვები თუ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენი ქვეყნის მომავალი. ხანდახან ნამდვილად ძნელია დაინახო განსხვავება. მეც ხშირად მიფიქრია, რომ პოლიტიკოსები სულ ერთი და იმავეს ლაპარაკობენ და პირდებიან ხალხს.
მაგრამ თქვენ, ჩვენი დღევანდელი მაყურებელი ყველაზე ნაღდად, ყველაზე რეალურად გრძნობს სიყალბეს და სინამდვილეს. ჩვენ ბოლო 9 წლის მანძილზე ბევრი კარგი სიტყვა გვსმენია, ბევრ ლამაზ დაპირებას ჩაუვლია, ბევრი სიტყვა გაღუნულა. ნუ ენდობით მათ თურ დაპირებებს, ენდეთ ადამიანთა გამლ პატიოსან გზას. ვენდოთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის გაკეთებულ საქმეებს, ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ყოველგვარი აფიშირების გარეშე აკეთებდა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. ჩვენ ვდგევართ გზა გასაყარზე, სიკეთესა და ბოროტებას შორის, სინათლესა და სიბნელეს შორის. ერთისთვის ჩვენი ქვეყნის ისტორია 2003 წლიდან იწყება და მხოლოდ საკუთარი თავის შესაძლებლად ახსენდება გმირები. მეორე მთელი ცხოვრება ჩვენი ისტორიის კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენას, შენარჩუნებას, მომავალი თაობებისთვის გადაცემას ემსახურებოდა. ხიდების დანგრევაზე გველაპარაკება სააკაშვილი, რომელმაც აბსოლუტურად ყველა მისასვლელი ხიდი დაანგრია აფხაზებსა და ოსებს შორის და ასევე საკუთარ ხალხთანაც კი. ჩვენ ვპირდებით, რომ ჩვენ მართლა შევხვდით სამუშაო ადგილებს, ჩვენ რეალურად ყველასათვის ხელმისაწვდომს და ხარისხიანს გავხდით ჯანდაცვას. ჩვენ რეალურად გავაუმჯობესებთ განათლების სისტემას. ჩვენ გვენდეთ, ჩვენ რეალურ ნაბიჯებს გადავდგათ ქვეყნის გასაერთიანებლად და ტერიტორიების დასაბრუნებლად. ჩვენ ამას ვპირდებით და ჩვენ ამას გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენ ამას გავაკეთებთ თქვენთან ერთად. თქვენთან, რომელთაც სულერთი არ არის ქვეყნის ბედი, ვისაც უნდა ერთიან, დემოკრატიულ და რაც მთავარია სამართლიან საქართველოში ცხოვრება და არა ისეთ საქართველოში, რომელიც შექმნა ბატონმა სააკაშვილმა, თავისი ვირტუალური საქართველო, რომელიც არის შექმნილი თავისი ჯიბის ტელევიზიების საშუალებით. რაც არ უნდა ისაუბრონ აქ გამომსვლელმა, გამოცდილმა ორატორებმა, თავიანთ ნათელ ზრახვებზე, ადამიანებისთვის ნათელია, რომ აღარ უნდათ ქვეყანა, სადაც პასუხი არაა გაცემული, რატომ მოკლეს სანდრო გირგვლიანი და სხვა ახალგაზრდა ბიჭები, რატომ იწყალებს ქვეყნის მართველი მის მკვლელებს. ეხლა მე მინდა უმორჩილესად გთხოვოთ ყველას, მიხვიდეთ 1 ოქტომბერს საარჩევნო ყუთებთან, ავიღოთ ჩვენი წილი პასუხისგებლობა ყველამ და შიშის გარეშე გამოვხატოთ ჩვენი თავისუფალი ნება, რაც ღმერთმა გვიბოძა. თავისუფლება არის ის მთავარი, რასაც მხოლოდ უშიშარი ადამიანები აღწევენ. ჩვენ ერთად უნდა ვიდგეთ. აი ასე, ხელი-ხელ ჩაკიდებულები უნდა მივიდეთ არჩევნებამდე და ყველა ერთად ვიზეიმებთ იმ დიდ გამარჯვებას, რასაც მთელი საქართველო ელოდება. მე მინდა გითხრათ, აი ეს იმედი, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანში გაჩნდა, ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის მერე უკვე გაღვივებულია მთელი საქართველოს მასშტაბით და 1 ოქტომბერს ყველამ გამარჯვების, ჩვენი ოჯახების ასრულების ოსნების დასრულდა ბატონო კახა თქვენი დრო. მადლობა ყველას. თქვენ მიიღეთ მონაწილეობა ისტორიულ დებატებში. მე ვფიქრობ, რომ ყველა თქვენგანმა დღეს მართლაც დემოკრატიის მნიშვნელოვანი გამოცდის ჩაბარება შეძლო. თითოეულ თქვენგანს, რა თქმა უნდა, ამას გილოცავთ და მე ყველა თქვენგანს ასევე ვუსურვებ წარმატებას. საარჩევნო დებატები კვალიფიციური პარტიების საარჩევნო სიის პირველ ნომრებს შორის დასრულებულია. მადლობა ყველა მონაწილეებს, ორგანიზატორებს, USAID-სა და IFES, ასევე ყველა იმ ადამიანს, რომლებმაც თავდაუზოგავად იშრომეს იმისათვის, რომ ეს დებატები გამართულიყო. მადლობა თქვენ, რომ გვიყურეთ. ვინც ვერ ნახათ დღევანდელი დებატების საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხი ამ გადაცემას ხვალ 13 საათზე გაიმეორებს. ეთნიკურ უმცირესობებს კი მშობლიურ ენებზე კვალიფიციური პარტიების საარჩევნო სიების პირველ ნომრებს შორის დებატების ნახვა 21, 22 და 23 სექტემბერს შეეძლებათ, ასევე მეორე არხზე და მაუწყებლის პარტნიორი ტელეკომპანიების ეთერში. თქვენ კი გაგვიზიარეთ შთაბეჭდილებების საზოგადოებრივი მაუწყებლის Facebook-ის გვერდსა და ოფიციალურ საიტზე gpb.g და მიიღეთ მონაწილეობა ონლაინ განხილვაში. დიდი მადლობა და იმედი გვაქვს, რომ ამ სტუდიაში გამოთქმული შეხედულებები 1 ოქტომბრის არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. ნახვამდის.